Baraskas დილა მშვიდობისა 12 ოქტომბრის საქმიან მაყურებელს ტელეპიროზე BMG იწყებს თქვენთვის მაუწყებლობას. ფიზიკური პირების დაკრედიტების წესის ცვლილება ეკონომიკურ ზრდას 3% პუნქტით შეამცირებს წლიურად და ქვეყნის სოციალურ მდგომარეობას დაამძიმებს. ბანკების ასოციაცია ამის შესახებ საკუთარ გათვლებს ეროვნულ ბანკს უგზავნის. 2018 წლის 9 თვის მონაცემებით ინფრასტრუქტურის სამინისტროს გეგმა მილიარდ 10 მილიონ ლარს შეადგენდა, მაგრამ უწყებას რეალურად 627 მილიონი აქვს ათვისებული. შეძლებს თუ არა უწყება თანხების სრულად ათვისებას, ამას მინისტრის მოადგილე ვერ აკონკრეტებს. საქართველოში ოქროს ძიება ახლდება Georgian Mining Group-ის საქართველოში სამუშაოების დაწყებისთვის ემზადება და ამის შესახებ ინფორმაცია ინვესტორებს უკვე მიაწოდა. Silk Road Bank-ი აქციონერთა რიგგარეშე საერთო კრებას იწვევს და კაპიტალის გაზრდას გეგმავს. საათობრივი პარკინგის პროექტისთვის მერია საბურთალოსა და ძველ თბილისს განიხილავს. საკონსულტაციო ჯგუფი მოტ მაკდონალდ თბილისის მერიას ახალი უწყების შექმნას ურჩევს. IPM-ის კვლევის მიხედვით კი ქართველ სტუდენტებს დასაქმების საკმაოდ დაბალი მაჩვენებელი აქვს. კვლევის მიხედვით დასაქმებულები მუშაობის მიზეზად ყველაზე ხშირად შრომის ბაზარზე გამოცდილების მიღებას ასახელებენ. Forbes-ი მსოფლიოს 500 საუკეთესო დამქირავებლის სიას ადგენს. რეიტინგის ლიდერი კვლავ Google-ის მშობელია Alphabet-ია, რომელიც მრავალი წელია ამ ტიტულს არც არავის უთმობს. კიდევ ერთხელ კაი გამარჯობა ყველას, მე გიორგი ისაკაძე ვარ, ეს საქმიანი დილა. ვიწყებთ ტელეპირველზე მაუწყებლობას. საქართველოში ნავთობპროდუქტებზე ფასები კვლავ კორექციას განიცდის, სამწუხაროდ არა კლების მიმართულებით. გუშინ საწვავის სადგურებზე შუადღისთვის უკვე გაზრდილი ფასებით იყიდებოდა ბენზინის და დიზელით. საერთო ჯამში ფასების კორექციამ საშუალოდ 2-დან 7 თეთრამდე შეადგინა სხვადასხვა ბრენდების და ლოკაციების მიხედვით. მძიმე იყო ოთხშაბათი საღამო შეერთებულ შტატებშიც და განვითარებული ქვეყნების სხვა ბირჟებზეც საფონდო ინდექსები დაეცა და მიმდინარე წლის ყველაზე ცუდი მაჩვენებელი აჩვენა თუ არ ჩავთვლით თებერვალს. Standard & Poor's-ი 3.39-ით, NASDAQ-ი 100-კი 4.4%-ით. ყველაზე მეტად ტექნოლოგიური კომპანიის აქციები ზარალდება. ნიუ-იორკის საფონდო ინდექსი საუბარია Fang Plus-ზე ჩამოვიდა 5.6%-ით და ოქტომბრის დასაწყისიდან 10%-ით შემცირდა. ყველა თანხმდება ცალსახად, რომ ეს არის სავაჭრო ომების შედეგი, რომლითაც არის დაკავებული შეერთებული შტატები, ასევე სკანდალი, რომელიც ჩინურ მიკროჩიპებს უკავშირდება. შეერთებული შტატების საჯარო და ბიზნეს სტრუქტურებში ჩანერგილი, მათ შორის Apple-ზე და Amazon-ზეც არის საუბარი. ყველა თანხმდება და ინვესტორები ერთსულოვნები არიან, რომ სავაჭრო ომები აისახებოდა მათ შემოსავლებზე, ამის გათვლებსაც აკეთებდნენ. ყველა დონალდ ტრამპის გარდა, რომელიც ქარიშხალივით დაატყდა თავს ფედერალური სარეზერვო სისტემას და მათ ცუდ მმართველობაში, ანუ ზედმეტად ხის დამოკიდებულებაში დაადანაშაულა. ტრამპი პერიოდულად აკრიტიკებს ფედის გადაწყვეტილებას გაზარდოს 3% განაკვეთი, რადგან ეს მის ეკონომიკურ პოლიტიკას ეწინააღმდეგება. შეგახსენებთ, რომ სექტემბრის ბოლოს ფედერალური სარეზერვო ბანკის მესამედ გაზარდა განაკვეთი 25 მიასედით 2-დან 25 მიასედამდე. ეს ყველაფერი ცხადია, მყისი არ აისახა მსოფლიოს სხვა ქვეყნების ბირჟებზეც და ინდექსებზეც. რუსეთი გუშინ -1.39-ით, იაპონური და ჩინური ინდექსები -4%-ით შემცირდა. დავჩეთ პატარა ხნით ჩინეთში და მე ისევ მიუბრუნდეთ პლანეტის უდიდესი ეკონომიკის მქონე ქვეყანას. მილიარდერთა რაოდენობა 11%-ით არის შემცირებული. ეს მაჩვენებელი ბოლო 20 წლის განმავლობაში რეკორდულია. კვლევების თანახმად ყველაზე მდიდარ ჩინელებში 2017 წელს ჯამში 2130 ადამიანი მოხვდა, რომელთა ქონება 290 მილიონზე მეტი იყო. წელს კი ასეთი 1893 დათვალეს და დასტურდება, რომ მილიარდერთა ასაკით გაახალგაზრდავდება და სიაში მოხვედრილ ადამიანთა საშუალო წლოვანება 55-ია. ყველაზე მდიდარ ჩინელთა რეიტინგში უკვე მეოთხე წელია Alibaba-ს
დამფუძნებელი ჯეკმა ლიდერობს, რომლის შემოსავლებიც 1 წლის განმავლობაში 10 მილიარდი დოლარით გაიზარდა. ჯეკმა ფლობს 39 მილიარდი დოლარის ქონებას და აქტივებს. უნდა აღინიშნოს ის ფაქტიც, რომ ჩინეთის უმდიდრესმა ადამიანმა საკუთარი ქონების უდიდესი ნაწილი 50 წლის შემდეგ დააგროვა. იმედია ეს დამატებითი ინსპირაცია იქნება ბევრი ჩვენი საქმიანი მაყურებლისთვის. უძრავი ქონების მაგნატი და კორპორაცია Evergrande Group-ის მმართველი სუიციანი რეიტინგში მეორე ადგილს იკავებს. მისი ქონება 36 მილიარდ დოლარად არის შეფასებული და რიგით მესამე მილიარდერი კი ტექ გიგანტის Tencent-ის მფლობელი პონ მაჰუატენია, რაც შეეხება მეოთხე ადგილს, ის Country Garden Holdings-ის მთავარმა აქციონერმა. 27 წლის იან ჰუაენმა დაიკავა, რომლის ქონება 22 მილიარდ დოლარს უტოლდება. და ის ერთადერთი ქალია, რომელიც მდიდარ ჩინელთა რეიტინგის ტოპ-10-ში მოხვდა. ჩინელები მოგზაურობასაც ყველაზე გულუხვები არიან და ყველაზე მეც ხარჯავენ. აშშ კი მსოფლიო ტურიზმიდან ყველაზე მეც შემოსავალს იღებს. ქვეყანამ გასულ წელს ტურიზმიდან 210 მილიარდი დოლარის შემოსავალი მიიღო და მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაცია გასულ წელს ჩინეთის მოსახლეობის საერთაშორისო მოგზაურობაზე ამბობს, რომ 257 მილიარდი დახარჯეს, რაც წლიურად თითქმის 5%-ით გაზრდილი მაჩვენებელია. მეორე ადგილზე ამერიკის შეერთებული შტატებია 135 მილიარდ დოლარიანი დანახარჯით, აქ ზრდა თითქმის 10%-იანია. ასრულებს სამეულს გერმანია 89 მილიარდით. უთელუში შედიან ასევე გაერთიანებული სამეფო 71 მილიარდით და საფრანგეთი 51.4 მილიარდი დოლარით. კარგად იხარჯება ყველაფერი. კანადის მოსახლეობამ გასულ წელს მოგზაურობაზე 31 მილიარდი, თითქმის 32 მილიარდი დახარჯა, ესეც ზრდა არის 8.5%-ით, მე-7 ადგილს 30 მილიარდით კორეა. იკავებს და 10 ათეულს ასრულებენ იტალიელები, ავსტრალიელები და რუსები. რომლებიც 31 მილიარდი დახარჯეს. აღსანიშნავია, რომ რუსეთის მიერ მოგზაურობაზე დახარჯული თანხა წლიურად 30%-ით არის გაზრდა. რაც შეეხება საქართველოს მსოფლიო ტურიზმის ორგანიზაციის მონაცემებით 2016 წელს ქართველებმა მოგზაურობაზე 300 მილიონი დოლარი დახარჯეს. ეს გაზრდილი მაჩვენებელია 17%-ით შაშანწინდელთან შედარებით და რეალურად აი ამიტომ გვჭირდება მეტი შემოსავლები ყველას. საქართველოს ეროვნული ბანკის მონაცემებით კი 2018 წლის პირველ ნახევარში ქართველებმა საზღვარგარეთ 791 მილიონ 498.000 ლარი დახარჯეს. ეს 37%-იანი მატება არის ლარში. ამ თანხაში შედის როგორც ბანკომატებით განხორციელებული ოპერაციები, ასევე პოსტერმინალებით და ინტერნეტით განხორციელებული ოპერაციები. საქართველოს ამბებს დაუბრუნდეთ. ყასტრანსგას თბილისის გაყიდვის შემდეგ მედია კიდევ ერთი ყაზახური აქტივის მფლობელის შესაძლებლობაზე წერს. ABC TV ყაზახსტანის ცნობით უკვე არსებობს ბათუმის ნავთობტერმინალის პოტენციური მყიდველი, რომელიც აქტივის შეფასებაზე მუშაობს. ამჯერად მყიდველი ყაზმუნაიგაზის ერთ-ერთი შვილობილი კომპანიაა, ასე რომ ტერმინალი ყაზახეთის ნაციონალური კომპანიის პერიმეტრზე დარჩება, თუმცა ადრეა რაიმე კონკრეტული თქმა. ესეთი რამ განუცხადა GBC-ის წყარომ, რომელიც საქმის დეტალებს კარგად იცნობს, ამაზე GBC-ის მეშვეურები იუწყებიან. ამჯერად საქართველოდან ამბობს, რომ ბათუმის ნავთობტერმინალის მფლობელი შესაძლოა რომ პეტროლი გახდეს, რომელიც ბათუმის ტერმინალის და კონსტანტინოს პორტის დაკავშირებით ნავთობის ტრანზიტის ხაზის აწყობას სურს. ბათუმის ნავთობტერმინალს თავის მხრივ მართვაში აქვს ბათუმის საზღვაო ნავსადგურიც, ესეც რო იცოდეთ. და რეალურად ამ მიმართულებასაც საკმაოდ აქტიურად დავაკვირდებით. Georgian Mining Corp-ის საქართველოში ოქროს ძიების დაწყებისთვის ემზადება. კომპანიამ ინვესტორებს უკვე აცნობა, რომ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტრომ მოიწონა წიაღისეულის ძიებაზე მათი განაცხადი და რაც მნიშვნელოვანი წინადადებული ნაბიჯია სამუშაოების დაწყების ნებართვის თვალსაზრისით. Georgian Mining-ი ელის, რომ საბოლოო ნაბიჯის დასრულებას მხოლოდ რამდენიმე კვირა აშორებს და მერე უკვე ჩემი ოქრო ჩემთან. ეს კი უკვე საქართველოა, გადავხედოთ Forbes-ის მიერ გუშინ შედგენილ რეიტინგს ყველაზე მაღალ ანაზღაურებად ჩინოვნიკებთან დაკავშირებით.
2017 წელს ქვეყანაში საშუალო თვიური ანაზღაურება 999 ლარი იყო. საქსტატის ინფორმაციით 10 წლის წინ ეს მონაცემი 368 ლარს შეადგენდა. ყველაზე მაღალ ხელფასს საფინანსო და სადაზღვევო სექტორში დასაქმებულები იღებენ. საქსტატის ინფორმაციით ყველაზე მაღალი ხელფასი მენეჯერულ პოზიციებზე დასაქმებულებს აქვთ. საშუალოდ 2177 ლარი. ერთ-ერთი ყველაზე მაღალ ანაზღაურებადი საჯარო მოხელე საპარტნიორო ფონდის თავმჯდომარეა. 2017 წელს მან ხელფასი ჯამში 336.000 ლარი აიღო. თვიურად მისი სახელფასო შემოსავალი 28.000 ლარია. ჯამში ამ თანამდებობაზე ყოფნისას დავით საგანელიძეს 2 წელში და 4 თვეში 824.250 ლარი ერგო. ამავე ფონდის საკუთრებაში მყოფი საქართველოს რკინიგზის გენერალურმა დირექტორმა დავით ფერაძემ 39 სამუშაო დღეში 2017 წლის მიწურულს 15.696 ლარი მიიღო. მისი წინამორბედის მამუკა ბახტაძის თვიური შემოსავალი 18.372 ლარს შეადგენდა. ჯამში საქართველოს რკინიგზის ხელმძღვანელობისას მას 828.000 ლარის ხელფასი აქვს აღებული. მაღალ ანაზღაურებადი თანამდებობაა საქართველოს ნავთობისა და გაზის კორპორაციის გენერალური დირექტორის პოსტი, რომელიც დავით თვალაბეიშვილმა 2012 წლის ნოემბერში დაიკავა და 2017 წლის დეკემბრამდე სულ 762.000 ლარის ანაზღაურება მიიღო. თვიური სარგო ამ შემთხვევაში 14.593 ლარს შეადგენდა. სულხან ზუმბურიძის ხელფასი, რომელიც სააქციო საზოგადოება საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის რეაბილიტაციის მმართველის მმართველთა საბჭოს თავმჯდომარე 2007 წლის დეკემბრიდან არის 28.000 ლარს აღემატებოდა. 5 წლის განმავლობაში მან ანაზღაურების სახით 1.400.000 ლარზე მეტი აიღო. რეიტინგში ხვდება ელექტროენერგეტიკული სისტემის კომერციული ოპერატორის გენერალური დირექტორი. ვახტანგ ამბოკაძეს 5 წელში 645.046 ლარი ერგო. 2016 წლიდან საქართველოს ენერგეტიკისა და წყალმომარაგების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის თავმჯდომარე ირინა მილორავას ხელფასი თვიურად 13.800 ლარია და ჯამში 165.604 ლარი აქვს მიღებული. საქართველოს კომუნიკაციების მარეგულირებელი ეროვნული კომისიის თავმჯდომარის თვიური შემოსავალი 20.000 ლარია. კახა ბექაურმა ამ თანამდებობაზე 2014 წლიდან 2017 წლის ჩათვლით 970.892 ლარი მიიღო. ამავე კომისიის წევრ ვახტანგ აბაშიძეს 2014 წლიდან 2017 წლის ჩათვლით 933.086 ლარის ანაზღაურება ერგო. სიაში ხვდება ეროვნული ბანკის პრეზიდენტიც, რომლის ხელფასიც თვიურად 20.250 ლარს უტოლდება. კობა გვენეტაძემ 2017 წელს 253.000 ლარი მიიღო, საიდანაც 165.000 ლარი პრეზიდენტის რანგში ერგო და 78.000 ლარი საბჭოს წევრის სტატუსით. ეროვნულ ბანკში მუშაობის პერიოდში გვენეტაძის ანაზღაურება ჯამში 9 მილიონს აღწევს. დავით საგანელიძეზე გამახსენდა და პირდაპირ მოხდა ჩემი აზრით უხერხული, მაგრამ მაინც დაკავშირება საპარტნიორო, ანუ სახელმწიფო ფონდისა მისი ერთ-ერთი პროექტისა, ყოფილი მთავარი პროკურორის ოთარ ფარცხალაძის სახელთან და პერსონასთან, მისი ადვოკატის განცხადებას, რომ ექს-მთავარი პროკურორი თბილისის კომპოზიტური ქარხნის პროექტშია ჩართული, საპარტნიორო ფონდი პასუხობს, რომ Royal Development-თან არც საჯარო ხელშეკრულების თაობაზე მოლაპარაკების დაწყების დროს 2015 წლის მარტში და არც მისგან მიწის გამოსყიდვის მომენტში 2016 წლის დეკემბერში ოთარ ფარცხალაძე არ ფიგურირებდა Royal Development-ის მფლობელებს შორის. ესეთ განცხადებას ავრცელებს საპარტნიორო ფონდი. შეგახსენებთ, რომ ადვოკატმა გაგი მოსიაშვილმა ექს-მთავარი პროკურორი თბილისის კომპოზიტური ქარხნის პროექტში არის ჩართულიო, ესეთი რამ განაცხადა გუშინ და ბიზნესში ბოლო 5 წლის განმავლობაში ყოფნისას ეს პროექტი მისი, ანუ ოთარ ფარცხალაძის შემოსავლის ძირითად წყაროს წარმოადგენს. რა ფორმით არის ოთარ ფარცხალაძე დაკავშირებული კომპანიასთან, ადვოკატი მოსიაშვილი ვერ ამბობს, ვარაუდობს, რომ იგი კონსულტანტია, თუმცა მედიასთან პირობა დადო, რომ კომპანიაში ოთარ ფარცხალაძის პოზიციას და ფუნქციებს დააზუსტებს, თუმცა იქვე ამატებს, რომ ბატონი ოთარი ამაყობს ამ პროექტით, ქარხანა ისრაელის კომპანია ელბიტმა საპარტნიორო ფონდთან ერთად ააშენა და დიდი ზარზეიმით 2018 წლის მაისშიც გაიხსნა. საპარტნიორო ფონდი ამ თემას, როგორც გითხარით, გუშინ ღამევე გამოეხმაურა და ფარცხალაძეს არც ჩვენთან და არც ამ პროექტთან საერთო არაფერი არ აქვს. არ დააყოვნა ოთარ ფარცხალაძემაც და საღამოს რუსთავი 2-ში უსტარი აფრინა, რომ ის ებრაულ მხარეს წარმოადგენდა. არ ვარ ბატონო კონსულტანტი და ებრაულ მხარეს წარმოადგენდიო. პროექტიც გავაკეთე და
კარგი საკომისიოც მივიღეო, ანუ გასამრჯელო. ეს ყველაფერი კარგი, მაგრამ ჩემთვისაც გამორჩეული პროექტთან დაკავშირებით კითხვები მომემატა და ვეცდები პასუხები ქარხნის და პროექტის მესვეურებისგან მომავალ კვირაში მივიღო. ისე ერთში ჰალალად დავწმუნდი რა, მაგარ ბარდაკში ხართ. ისეთ არეულობაში და ბარდაკში, რომ კრილოვს და მის პერსონაჟებს საღათას ძილით ძინავთ და საქმიანი დილითაც კი ვერ ტყბებიან. ასეა ეს. პლანეტის ყველაზე მდიდარი 7 ადამიანის ქონებას ვერ ვეწევით, მიუხედავად იმისა, რომ მათი ქონება ერთ დღეში 21 მილიარდით შემცირდა. მსოფლიოს ყველაზე მდიდარი ადამიანების ჯეფ ბეზოსის ქონება 4 შაბათს 9 მილიარდ 100 მილიონით შემცირდა და აგერ განიცდის დემური 144 მილიარდ 700 მილიონი შეადგინა. მიზეზი ამერიკის ბირჟებზე ფასების ვარდნა გახსდა. ამაზონის აქციების ფასმა ერთ დღეში 6%-ზე მეტად იკლო. ოქტომბრის დასაწყისიდან კომპანიის აქციების ფასი კი 13%-ით არის შემცირებული, ბეზოსის ქონების 16% სწორედ ამაზონზე მოდის, შემცირდა ტექნოლოგიური სფეროს სხვა წარმომადგენლების ქონებაც. კერძოდ Forbes-ის ვერსიით მსოფლიოს ყველაზე მდიდარი ადამიანების ტოპ 20-ში შემავალი კიდევ 6 მილიარდერის ქონება ჯამში 11 მილიარდ 900 მილიონით არის შემცირებული, 4 მილიარდ 300 მილიონი დაკარგეს Google-ის დამფუძნებლებმა, ბრინმა და ლარი პეიჯმა 2 მილიარდ 400 მილიონი იზარალა ჯამში evaluation-ით აქტივების Zuckerberg-მა, ტექნოლოგიური სფეროს მილიარდერების ქონების შემცირება NASDAQ-ის ტექნოლოგიური ინდექსის ვარდნას უკავშირდება, რომელიც 4 შაბათს 4%-ით დაესა, ოქტომბრის დასაწყისიდან კი 7.7%-ით. გიორგი, მიუხედავად დანაკარგისა, ბეზოსი მაინც პლანეტის ყველაზე მდიდარი ადამიანია. მას გამარჯობა. მას ერთი პოზიციით ბილ გეიტსი ჩამორჩა, რომლის ქონებაც გუშინ 1.8 შემცირდა და ისიც კვლავ მეორე ადგილზე რჩება. ეს შემოვიდა და დაატრიალა ქარიშხალი, მადლობა მას. აქვე აღსანიშნავია და ძალიან მნიშვნელოვანია ყოფილი პრემიერის და მართველი პარტიის თავმჯდომარის ქონება ბოლო ერთ კვირაში ბლუმბერგი უწყება ამის შესახებ 800 მილიონით შემცირდაო. მე დიდად არა ვარ ბლუმბერგის შეფასებების მიმდევარი, როგორც Forbes-ის წარმომადგენელი, მაგრამ მაინც თუ კი 3 ოქტომბერს ივანიშვილის ქონება 5 მილიარდ 850 მილიონი შეადგენდა, 10 ოქტომბრისთვის 5 მილიარდ 770 მილიონამდე შემცირდაო. წლის დასაწყისიდან 150 მილიონი დოლარით არის შემცირებული და ყველაზე მეტად ქონება ივანიშვილს თებერვალში შეუმცირდა, როცა მან მისმა ქონებამ ბლუმბერგის შეფასებით 5 მილიარდ 720 მილიონი დოლარს მიაღწია, თუმცა მალევე ქონების ფასი გაზრდილია. გამოცემის ინფორმაციით, ყოფილი პრემიერის ქონება შეერთებული შტატების მთლიანი შიდა პროდუქტის 2/100%-ის ტოლია, ის მსოფლიოს 500 მდიდარი ადამიანის ქონების 11/100%-ს უდრის. მაგრამ არ მგონია რა 5 მილიარდ 770 მილიონი ცოტა ფული იყოს და ამასთან დაკავშირებით ნერვიულობა ხდეს. ხო, არ მგონია. თან თვარი აქტივებია, რომელიც უამრავ ფასიან ქაღალდებშია განთავსებული, რომელიც ხან ადის, ხან ჩამოდის. კარგი, 2018 წლის მეორე კვარტალში 2018 წლის პირველ კვარტალთან შედარებით უძრავი ქონების ბაზარი მნიშვნელოვნად არ გააქტიურებულა, მაგრამ ზრდა მაინც დაფიქსირებულია 22%-იანი გასულ წელთან შედარებით და უძრავი ქონების ჯამურმა რაოდენობა მანა 30064 ერთეული შეადგინა. TBC ბანკის ICT-ის და კვლევითი ინსტიტუტისა და Forset-ის ერთობლივი კვლევის მიხედვით უძრავი ქონების ბაზრის ზრდაში მნიშვნელოვანი ადგილი კვლავ თბილისის უძრავი ქონების ბაზრის გააქტიურებას უკავია. მეორე კვარტალში თბილისი უძრავი ქონების გაყიდვების წლიურმა ზრდამ არ არის ცუდი, 35.8% შეადგინა, როდესაც თბილისის გარეთ უძრავი ქონების გაყიდვები მხოლოდ 14%-ით არის გაზრდილი. რომელია ყველაზე მოთხოვნადი რაიონები დედაქალაქში ბინის შეძენის მსურველთათვის ICT-ის ახალი კვლევის მიხედვით, ამ ინფორმაციის წარდგენაში ცალსახად უკვე ანაც მეხმარება, კიდევ ერთხელ დინამშილობისანა და გისმენთ. კიდევ ერთხელ დინამშილობის, გიორგი, თაწმინდა რჩება კვლავ დედაქალაქის ყველაზე ძვირად ღირებულ რაიონად საცხოვრებელი უძრავი ქონების გაყიდვის მიხედვით და ასევე გაქირავების საშუალო ფასის მიხედვითაც. თბილისის უბნების მიხედვით საცხოვრებელი უძრავი ქონების გასაყიდ საშუალო ფასს თუ გადავხედავთ, აი ასეთის მაჩვენებელი გვაქვს. თაწმინდაზე 1 კვადრატული ღირს 1124 დოლარი და ეს წინა წელთან შედარებით 7.7%-იანი ზრდაა. ვაკეში
მხოლოდ 1 კვადრატულს თუ შეიძენთ $992 დაგჭირდებათ. აქ ზრდა 1.2%-იანია. საბურთალოზე კვადრატულისათვის $887 საჭირო და აქაც ზრდის ტენდენცია გვაქვს 1.9%-ით. კწანიში $842 უნდა გადაიხადოთ კვადრატულზე და აქ ზრდის მაჩვენებელი 1.7%-ია. დიდუბეში 15%-იანი ზრდა ფიქსირდება და $772 ღირს კვადრატული. ჩუღურეთშიც ანალოგიური ფასია, თუმცა აქ ზრდა შედარებით ნაკლებია და 7.6%-ით გაიზარდა ფასი. ის ცანში ძალიან მინიმალური ზრდის მაჩვენებელი დაფიქსირდა 6%-ით და 1 კვადრატულის ფასი $680 გახლავთ. ნაძალადევში 626 და აქ 15%-იანი მატება ფიქსირდება. გლდანში 6.8%-იანი ზრდა არის და 1 კვადრატულის საყიდლად $561 საჭირო. სამგორში სულ ცოტათი ნაკლები $547 დაგჭირდება, თუმცა უნდა ითქვას, რომ წინა წელთან შედარებით აქ ფასებმა დაიკლო 4.3%-ით. რაც შეეხება სახლის ქირაობის ფასს, ამ შემთხვევაშიც ყველაზე მაღალი, როგორც უკვე გითხარით, მთაწმინდაზეა ფასი და თბილისის უბნების მიხედვით აი აქაც ასეთი მონაცემები გვაქვს. მთაწმინდაზე კლება სხვათა შორის მიუხედავად იმისა, რომ მაინც ყველაზე ძვირია 12.9%-ით და 1 კვადრატულის ქირის ფასი დაახლოებით $7.70-ია. ვაკეშიც კლება ფიქსირდება 7.2%-ით, თუმცა აქაც $7-ზე მეტი უნდა გადაიხადოთ კვადრატულის ქირისთვის. საბურთალოზე 4.4%-იანი კლება, კრწანიში $6.98 კვადრატულის ქირისთვის, დიდუბეში საშუალოდ $6 მოგიხდებათ, რომ გადაიხადოთ 1 კვადრატულზე და ჩუღურეთში 6.9. ისანშიც დაახლოებით $6.44 საჭირო, ნაძალადევში $5, გლდანში $4.62, სამგორში $5.44 და ასე შემდეგ. მოკლედ, ფასების არჩევანი საკმაოდ მრავალფეროვანია, თუმცა ფაქტი არის, რომ ცენტრალური უბნები ლიდერობას ამ ნაწილში არ თმობენ. ფასებს არც კწანისი უჩივის, ანა მისმა გამგებელმა ლევან ჯაფარიძემ გუშინ კიდევ სოციალური მომსახურების სააგენტოს თანამშრომლობითა და საქართველოს ბიზნეს აკადემიის ჩართულობით თბილისის მასშტაბით მერვე დასაქმების ფორუმი გამართა. ფორუმზე 25-მდე დასაქმებელი 2000-ზე მეტი ვანკაცით წარსდგა. მათ შორის მომსახურების, გაყიდვების, სამედიცინო, საბანკო და სხვა სფეროდან. ფორუმზე 25-მდე დამსაქმებელი 2000-ზე მეტი ვაკანციით იყო, როგორც გითხარით, ესეთი სხვადასხვა სფეროებიდან. იდეაში მოსაკითხი ამბავია თუ როგორ ხდება შემდგომ უკვე და რამდენად იყენებენ ასეთ შესაძლებლობებს წანისის და ზოგადად საქართველოს სხვა მაცხოვრებლებიც. Ვენი უფრო მათი მოკითხვა ღირს, ვინც აქამდე მსგავსი პრაქტიკა გამოიყენა, ამიტომ რომ უკვე გვექნება შესაძლებლობა გარკვეული დროის შემდეგ შედეგები ვნახოთ, თუმცა ისე გიორგი ძველ უბნებზე გამახსენდა და ინვესტიციებზე. შენც ნახავდი სიღნაღის ისტორიული გალავნის დაზიანების ამბავს, როგორც შელესეს ერთ-ერთ შესასვლელ თაღთან ბეტონით და თან ყვითლად. როგორც გაირკვა, ინიციატივა სიღნაღის ადგილობრივ მთავრობას ეკუთვნის. ესეც ადვილი განსაჭრელი იყო პრინციპში. რეგინფო კი ამბობს, რომ სამუშაოების ჩატარება მთლად მერიამ დაუკვეთა. მერის დავალებითვე მომზადდა პროექტიც და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ პროექტი ყოფილა მომზადებული, რომლის მიხედვითაც ისტორიული გალავანი დაამახინჭეს. თუმცა ასე სულ არ ფიქრობს სიღნაღის მერი. გიორგი გოგოლაშვილმა ისევ რეგინფოსთან საუბარში თქვა, რომ გალავნის დამახინჯება არ მომხდარა. დღესაც ვნახე ეს მშენებლობა, ეგ არის მიშენება ტურისტულ ბილიკზე ასასვლელი, ადრეც ასე იყო და ახლა განახლება მოხდება, უბრალოდ შევალამაზეთ. ხვქვებით ხომ არ ავაშენებდითო. შეიძლება თქვენთვის არის სიმახინჯე, მაგრამ ჩემთვის სულაც არ არის ეს სიმახინჯეო, აღნიშნავს მერი. მოკლედ კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოში ისევ რეგინფოს უთხრეს, რომ ძეგლზე სამუშაოები უნებართოდ არის შესრულებული და პროექტი მათთან შეთანხმებული არ ყოფილა. როგორც სააგენტოს საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის ხელმძღვანელი ამბობს, მუნიციპალიტეტის მერის მიმართ შედგება ადმინისტრაციული სამართალდარღვევის ოქმიდან. 15,000 ლარის ოდენობით ჯარიმაც იქნება გადასახდელი. ჯარიმა რა თქმა უნდა ბიუჯეტიდან, ანუ ისევ ადგილობრივი ბიუჯეტიდან. საქმე კი შესაძლოა პროკურატურასაც გაეგზავნოს. მოკლედ, როგორც აღმოჩნდა, ეს ის ამბავია, როცა გემოვნებაზე დავა შესაძლოა ადგილობრივებს 15,000 ლარი დაუჯდეთ. სააგენტოში განმარტავენ იმასაც, რომ სიღნაღის მუნიციპალიტეტის მერია დაჯარიმდა იმის გამო, რომ კულტურული მემკვიდრეობის ძეგლზე სამუშაოები სააგენტოსთან არ შეათანხმა. აი, რაც შეეხება ტენდერში გამარჯვებულ კომპანიის პასუხისმგებლობის საკითხს, ისევ სააგენტოს ინფორმაციით, ეს კომპანია Insta Plus-ია, რომელმაც თაღოვანი კარებჭის მარჯვენა სეგმენტი მერის პროექტიდან გადახვევით უნებართოდ შელესა და გარდა ამისა
მათ ასევე დაეკისრებათ ჯარიმა და მუნიციპალიტეტის მერიას ძეგლის პირველად იერსახის აღსადგენად კულტურული მემკვიდრეობის დაცვის ეროვნულ სააგენტოსთან შეთანხმებული პროექტის შემუშავების მიზნით 6 თვიანი ვადაც ექნება და მერც როგორც ჩანს მოუწევს რომ მისგან მოწონებული პროექტი ახლა გადააკეთოს. აბა დავიწყეთ. მაშინ დავით ვალაბეიშვილი, იგი ნავთობისა და გაზის კორპორაციის გენერალური დირექტორის თანამდებობას ტოვებს. საათობრივი პარკინგის საპილოტო პროექტისთვის თბილისის მერია საბურთალოს და ძველთბილის განიხილავს. კლდეში ნაკვეთ 16 სართულიან სამონასტრო კომპლექსში კი ვანის ქვაბეთში ქვათაცვენა დაიწყო. და ის ტურისტებისთვის ამ მიზეზით არის დახურული. ფიზიკური პირების დაკრედიტების წესის ცვლილება წლიურ ეკონომიკურ ზრდას 3 პუნქტით შეამცირებს და ქვეყნის სოციალურ მდგომარეობას ამძიმებს. ამის შესახებ ბანკების ასოციაციის მიერ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის სახელზე გაგზავნილ წერილშია. ბანკების ასოციაცია ეროვნულ ბანკს ასევე იმ რისკების შესახებ აფრთხილებს, რომელიც შეიძლება დებულების ამ ფორმით ამოქმედებას მოხვდეს. დებულების ძალაში შესვლიდან მომავალი 12 თვის განმავლობაში მიგვაჩნია, რომ აღნიშნული დებულების ეფექტი მთლიან საკრედიტო პორტფელზე ნეგატიურად აისახება და გამოიწვევს მის შემცირებას 3.4%-ით. აღნიშნული უმეტესწილად უზრუნველყოფილი იქნება ფიზიკურ პირებზე, მათ შორის ინდმეწარმეებზე გაცემული სესხების მთლიანი პორტფელის შემცირებით. თქვამია წერილში, ორგანიზაცია ცენტრალური ბანკის პრეზიდენტს მიმართავს, გაითვალისწინოს კომერციული ბანკების არგუმენტები და შეაჩეროს დებულების ამ ფორმით მიღების პროცესი. ყველაფერი დანარჩენისთვის კი ჩვენ უკვე გვერდება კიდევ ერთხელ ანა ლაპიაშვილი, მას აქვს სწორედ მომზადებული ბიზნესზე და ეკონომიკაზე სიახლეები. ანა, კიდევ ერთხელ წარმატებული ეთერი და აბა გისმენთ ყურადღება. ასევე გიორგი, თემას რომელთან დაკავშირებით ჩვენ ისაუბრეთ, ჩვენ კიდევ დაუბრუნდებით გადაცემის სრულობისას და ახლა უკვე განსხვავებული კუთხიდან მომხმარებლების მხრიდან დასმულ შეკითხვებზე პასუხებს მივიღებთ ჩვენი სტუმრებისაგან, თუმცა იქამდე ბიზნეს სიახლეებს მივხედოთ და სულ რამდენიმე წამში ვართ ეთერში. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში ჯერ ვერ აკონკრეტებენ, შეძლებენ თუ არა 2018 წლის ბიუჯეტის ათვისებას, თუმცა ministris მოადგილე მზია გიორგობიანი აღიარებს, რომ ამ მხრივ სირთულეები არსებობს. გიორგობიანი ათვისების პრობლემას ტენდერების ჩატარების წესს უკავშირებს. 2018 წლის 9 თვის მონაცემებით ინფრასტრუქტურის სამინისტროს გეგმა მილიარდზე მეტი ლარი იყო, მაგრამ უწყებას რეალურად 627.427.596 ლარი აქვს ათვისებული. 2019 წლის ბიუჯეტის პროექტის მიხედვით კი ინფრასტრუქტურის სამინისტროს შემდეგი წლის ბიუჯეტი თითქმის 140 მილიონით კიდევ გაიზრდება და ის მილიარდ965 მილიონი ლარი იქნება. ბიუჯეტის პროექტში ჩადებულია ის პროექტები, რომლებსაც სამინისტრო 2019 წელს დააფინანსებს. დავით ვალაბეიშვილი კი ნავთობისა და გაზის კორპორაციას ტოვებს. BMG-ის ინფორმაციით ვალაბეიშვილი მომდევნო კვირიდან საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემის მმართველთა საბჭოს თავმჯდომარის პოსტს დაიკავებს, რომელსაც ამ დრომდე სულხან ზუმბურიძე ხელმძღვანელობდა. თუმცა ვინ უხელმძღვანელებს ნავთობისა და გაზის კორპორაციას, ეს ჯერ უცნობია. საქართველოს სახელმწიფო ელექტროსისტემასაც დაუკავშირდით, სადაც სულხან ზუმბურიძის თანამდებობიდან წასვლაც დაგვიდასტურეთ და იქ ამბობენ, რომ მან პირადი განცხადების საფუძველზე დატოვა თანამდებობა, თუმცა ვინ შეცვლის მას ამის შესახებ ინფორმაციას არ ფლობენ. საათობრივი პარკინგის საპილოტო პროექტისათვის თბილისის მერია საბურთალოსა და ძველთბილის განიხილავს. ამასთან დაკავშირებით BMG-ის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის უფროსმა მამუკა მუმლაძემ დაუდასტურა ინფორმაცია. ის ამბობს, რომ საათობრივი პარკინგის საფასურის გადახდა რამდენიმე გზით იქნება შესაძლებელი, მათ შორის paybox-ებით და სპეციალური აპლიკაციის მეშვეობით. ეს იქნება გადახდის კუთხით მაქსიმალურად კომფორტული და მარტივი და მისდომადი, რა თქმა უნდა, მაგრამ საათობრივი ზონალური პარკირება იქნება ორიენტირებული, რომ იმ ტერიტორიებზე გახდეს ქუჩები, მეტად გამტარი, გაუვალი ქვეითისთვის კომფორტი შეიქმნას. მუნიციპალურ ტრანსპორტში მგზავრობის საფასურის გადახდა კი ყველა საბანკო ბარათით იქნება შესაძლებელი. კერძოდ თბილისის მეტრომ მგზავრობის საფასურის საერთაშორისო ბარათით გადახდისათვის საჭირო ტექნიკით უკვე აღიჭურვა. ამასთან დაკავშირებით საქართველოს ბანკში აკეთებენ განმარტებას და აღნიშნავენ, რომ ამ ეტაპზე ავტობუსების ახალი გადახდის სისტემაზე გადაყვანა მიმდინარეობს. გასულ წელს მერიის მიერ გამოცხადებულ აუქციონში სწორედ საქართველოს ბანკმა გაიმარჯვა, სადაც გაბილეთიანების სისტემის ოპერირების უფლება მათ 10 წლის ვადით მიიღეს. კონტრაქტის მიხედვით კი ტრანსპორტში მგზავრობის
ევროპის საფასურის გადახდა ყველა ბანკის და ყველა ტიპის ქართული და უცხოური ვიზა და მასტერკარდ ბარათებით არის შესაძლებელი. საკონსულტაციო ჯგუფი მოდ მაკდონალდი თბილისის მერიას ურჩევს სარკინიგზო ინფრასტრუქტურა განავითაროს იმისთვის, რომ დედაქალაქის მიმდებარე ტერიტორიებიდან დედაქალაქის ცენტრამდე მოსახლეობა რკინიგზის მეშვეობით მიდიოდეს. თბილისის საკრებულოში კომპანიის მომხსენებლებმა ისაუბრეს ამასთან დაკავშირებით დეტალურად და აღნიშნეს, რომ რკინიგზის გამოყენება საჭიროა იმისთვისაც, რომ დედაქალაქის ცენტრი საერთაშორისო ტრანსპორტით არ გადაიტვირთოს. და მესამე ადგილზე გურჯაანის მუნიციპალიტეტის მერიამ კი შეპესე ამხანაგობა კავთას, რომელიც სოფელ კარდენახში გზის რეაბილიტაციას ახორციელებდა შეჩერებული სამუშაოების გასაგრძელებლად 5 დღიანი ვადა მისცა. როგორც არჩილ ხანდამაშვილი ამბობს, თუკი კომპანია 5 დღეში ვალდებულების შესრულებას სათანადოდ არ დაიწყებს, მას ხელშეკრულებას შეუწყვეტენ. რატომ შეფერხდა სამუშაოები ამ საკითხზე ამხანაგობა კავთას ხელმძღვანელთან დაკავშირების მცდელობის მიუხედავად სპექტრმა პასუხის მიღება ვერ მოახერხა. ტენდერში გამარჯვებული კომპანია ამხანაგობა კვეთა სოფელ კარდენახში სასაფლაოსთან მისასვლელი გზის და ცენტრალური გზიდან უბანში ჩასასვლელების მოასფალტება ევალება. სამუშაოებისთვის 555,000 ლარია გამოყოფილი, ის 27 ივლისს დაიწყო და 27 ოქტომბრამდე უნდა დასრულდეს. ამ დროისთვის კი კომპანიას სამუშაოების დაახლოებით 50-60% აქვს მხოლოდ შესრულებული. კლდეში ნაკვეთი 16 სართულიანი სამონასტრო კომპლექსი ვანის ქვაბები ტურისტებისათვის დაიხურა. ქვათაცვენა დაიწყო, მიზეზი კი ეს გახლავთ. უსაფრთხოების მიზნით ძეგლთა დაცვის სააგენტომ ობიექტი ტურისტებისათვის დაკეტა. ამასთან დაკავშირებით სამხრეთის კარიბჭესთან კულტურული მემკვიდრეობის და ძეგლთა დაცვის სააგენტოს დირექტორმა ნიკოლოზ ანთიძემ ისაუბრა. ის ამბობს, რომ იმისთვის, რომ ღონისძიებები ჩატარდეს, ისტორიული კომპლექსის გადასარჩენად ფართო მასშტაბიანი კვლევითი სამუშაოები უნდა დაიგეგმოს. ანთიძე აღნიშნავს, რომ ამ დრომდე ვანის ქვაბებზე მსგავსი სამუშაოების განხორციელება შეუძლებელი იყო, რადგან ფინანსური, ტექნიკური და ადამიანური რესურსი ფარგლისკენ იყო მიმართული. განმარტავს იმასაც, რომ მომავალ წელს ვანის ქვაბების პროექტირებისათვის დაახლოებით 100-200,000 ლარი იქნება საჭირო, იმის ფონზე, რომ პირველი კვლევისთვის 50,000 უკვე დაიხარჯა. ამერიკული რესტორნების ქსელი დანკინი ყავის ბაზრის ლიდერობას არამხოლოდ საერთაშორისო, არამედ ქართულ ბაზარზეც ანონსებს და რებრენდინგის გაცხადებიდან მოკლე პერიოდში ერთგული მომხმარებლებისათვის ყავის ახალი პროდუქტის ლატე შოკოლადით და ფორთოხლით შეთავაზებას გეგმავს. დანკინ დონატსმა საფირმო პროდუქტის დონატის კომპანიის დასახელებიდან ამოღების და ყავის ბაზრებზე თავისი პოზიციების გამყარების მიზნების შესახებ სულ რამდენიმე დღის წინ გააკეთა განაცხადი. სახელწოდების ოფიციალური ცვლილება კი 2019 წლის იანვარში მოხდება. ქართულ ბაზარზე ამერიკული რესტორნების ქსელი ახალი სახელით დანკინი სრულფასოვნად 2019 წლის ბოლომდე იქნება წარდგენილი. ასეთი ამბებია მთელ მსოფლიოში და რა თქმა უნდა საქართველოს ამ ყველაფერს არ ჩამორჩება. სამაგიეროდ ახლა უნდა გავიგოთ როგორ ხდება ჩვენი ეროვნული ვალუტა სხვა ქვეყნების ვალუტებს. ხდება ძველებურად, პრინციპში დიდად არ შეცვლილა წყვილები არც ევროსთან, არც ლირასთან და არც ფუნტ სტერლინგთან, დოლარიც 2.62 თეთრზეა, ლარი დოლარის წვილი, გამყარდა ევრო 3 ლარი და 4 თეთრი, ლირა 44 თეთრი, ფუნტი სტერლინგის ღირებულება 3.57 თეთრია. ეხლა კიდე ჯობს რომ უკვე ამინდის პროგნოზებს გავიდეთ, იმიტომ რომ საკმაოდ საინტერესო ამბები გველის, მაგრამ მანამდე გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციები. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
გარემოს ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ამინდი საქართველოში კვლავ განპირობებული იქნება ამიერკავკასიის ჩრდილოეთიდან მოქმედი ცივი ჰაერის მასების და სამხრეთიდან გავრცელებული თბილი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მომატებაა შესაბამისად მოსაოდნელი. დასავლეთ საქართველოში უნალექო ამინდი იქნება, აღმოსავლეთ საქართველოში მხოლოდ კახეთის რეგიონში დღის მეორე ნახევრიდან ზოგან შესაძლოა იყოს მცირე ხანმოკლე წვიმა, საქართველოში იქროლებს აღმოსავლეთის მიმართულების ქარი. სოხუმში უნალექოდ ჩაევის დღე და 25 გრადუსი დაფიქსირდება, ბათუმში 26 და ქობულეთშიც 26 გრადუსია მოსაოდნელი. ფოთში 27 გრადუსს ველოდებით, ქუთაისში თქვენ წარმოიდგინეთ და ამ ოქტომბრის შუა რიცხვებში 30 გრადუსი იქნება, ზუგდიდში 28, ოზურგეთში კი 29 გრადუსია ნავარაუდები. ონში 26 გრადუსია მოსაოდნელი, ისევე როგორც გორში, ცხინვალში 1 გრადუსით ნაკლები 25 გრადუსი იქნება, მარნეულში 24 და რუსთავში ასევე 24 გრადუსი. ახალციხეში ჰარი 26 გრადუსამდე თბება, ბორჯომში 25 გრადუსი დაფიქსირდება და ბაკურიანში 22 გრადუსია მოსაოდნელი. ახალქალაქში დღის განმავლობაში მაქსიმუმ 20 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, სტეფანწმინდაში ჰაერი მხოლოდ 18 გრადუსამდე თბება. აი თელავს რაც შეეხება, როგორც აღნიშნე, ესეც აღმოსავლეთის ნაწილია, დღის მეორე ნახევრიდან შესაძლოა იყოს წვიმა და 23 გრადუსი. დედაქალაქში ღრუბლიანობა მოიმატებს, რო გამოშვებით, მაგრამ მაინც უმეტესად უნალექოდ ჩაევლის დღედან იქროლებს სუსტი ქარი. მაქსიმალური ტემპერატურა კი 24 გრადუსი იქნება დღის განმავლობაში. მადლობა ანას, ჩვენ ახლა უნდა ვნახოთ საქმიანი დილის დღევანდელი ანონსი. თუ რაგელით მთელი შემდეგი თითქმის 3 საათის განმავლობაში ეთერში. ძალიან საინტერესო სტუმრები გვყავს. შემდეგ მცირედი სარეკლამო ბლოკი და უკვე პირველ სტუმარს არჩეულებრივი ისტორიის წარმოგიდგენთ. 12 ოქტომბერს დილას საქმიანად იწყებენ. გიორგი გიქორაშვილი, იმედა მაკასარაშვილი, შალვა ოგბაიძე, გიორგი კეპულაძე, ანი ალიბეგაშვილი, თამუნა ჟიჟილაშვილი. დილა საქმიანია ტელეპირონზე. ერთი წლის წინ ჯონ როულინგმა ბილეთი ჯერ ასობით, ძალიან მალევე ათასობით და მილიარდობით ადამიანსაც კი 934 პლატფორმის მატარებელზე აჩუქა. 73-ზე მეტ ენაზე ნათარგმნი წიგნის და მაღალშემოსავლიანი ფილმების დახმარებით მილიონობით ადამიანმა გაიცნო ბიჭი სახელად ჰარი. პოტერმა მეგობრებთან ერთად ჯერ ფილოსოფიური ქვა დაიცვა, ბოროტი ძალებისაგან გველს ესაუბრა, ქვიდიჩი ითამაშა, ბასილიკო მოკლა, ცეცხლოვანი თასი მოიპარა და ვოლდემორტს დაამარცხა. თანაც იმაზე მეტჯერ ვიდრე ეს ყველა სხვა ჯადოქრებმა ერთად აღებულმა მოახერხეს. შეიქმნა ისტორია, ცალკე ჰარი პოტერი ბიზნესად იქცა, ცალკე ინდუსტრიად ჩამოყალიბდა ჯამში. კი ბატონო, ინგლისელი ავტორის შექმნილი პერსონაჟი შემოსავლის წყარო გახდა ჰოლივუდისთვის, ბრიტანეთისთვის, იმ ცალკეული სხვადასხვა ლოკაციებისთვის, რომლებიც ფილმის სცენარისტვის შეარჩიეს, ავტორზე რომ აღარაფერი ვთქვა, თქვენ წარმოიდგინეთ და ერთი ჩვეულებრივი წიგნის მაღაზია პორტოში, რომელიც ჰარი პოტერის სასწავლებლის ერთ-ერთი ოთახის გრაფიკულ ასაწყობად ინსპირაცია გახდა ტურისტებისთვის აუცილებელი მოსანახულებელი ადგილების ჩამონათვალში. ჰარი პოტერის სახელით და პერსონაჟების ფოტოებით გაფორმებული აქსესუარები საკანცელარიო ნივთები თუ ტანისამოსი მხოლოდ ამ ფოტოებისა და გამოსახულებების გამო ნივთებს ფასს მატებს. ჰარი პოტერის ფან-კლუბის წევრებს შორის შეხვდებით ყველა ასაკის ადამიანებს, მათ შორის საქართველოშიც და ალბათ სწორედ ეს გახდა მიზეზი იმისა, რომ საქმიანი დილის სტუმარს ბიზნესი ამ ჯადოქარ ბიჭს უკავშირდება. გიორგი გიქორაშვილი ჰარი პოტერის აქსესუარების დამფუძნებელი არის ჩვენთან ერთად. გიორგი, მოგესალმები. მოგესალმები. შენ ამ ფან-კლუბის წევრი ხარ. ნამდვილად ხელმძღვანელის ასე თქვა. როგორი დიდი პატივი ამ გადაცემაში იყო და ძალიან დიდ მადლობას გიხდით. მადლობა შენ სტუმრობისთვის. როგორი იქცა სიყვარული წიგნის პერსონაჟის მიმართ ბიზნესად? ეს ყველაფერი იმით დაიწყო, რომ 13 თუ 14 წელს რა ვიყავი, ჩემო მშობლებმა მიიყიდეს 7-ვე ნაწილი ჰარი პოტერის. თავიდან მე ძალიან გამიკვირდა, იმიტომ რომ დიახ არ მიყვარდა წიგნის კითხვა. ნუ არ ვიცი რატომ შეიძლება ფერადი ყდის გამო ან ლამაზი ნახატების გამო ეს 7-ვე ნაწილი ერთ თვეში წავეკითხე.
შემდეგ კინოსაც უყურებდი, განსაკუთრებით დამაინტერესა ერთმა პერსონაჟმა, ოლივანდერმა, მას ჯადოსნური ნივთების მაღაზია აქვს ბრუდე ქუჩაზე და სულ მინდოდა მეც ეგეთი მაღაზია მქონოდა. ნუ ბუნებრივია, ახლა 14 წლის ბიჭი ასეთ ამბიციებს რო აწყობს, სერიოზულად არავინ არ ჩახტვლის. ამიტომ ცოტა ადრო რო გავიდა 16-17 წლის რო ვიყავი, მე უკვე სერიოზულად დავიწყე იმაზე მუშაობა, რომ საქართველოში შემექნა ასეთი მაღაზია. და ვფიქრობ მიზანს გარკვეულწილად. და რას წარმოადგენენ ეს ჯადოსნური ნივთები? ჯადოსნური ნივთები არის ყველანაირი ნივთები, ჰარი პოტერის ატრიბუტიკის სიმბოლოებით, ყოველდღიურ ცხოვრებაზე გადააშლება. შეიძლება ჯადოსნური ნივთი იყოს ჰარი პოტერის ლოგოთი, თქვენაირი თერმოსი. გვაქვს ზუსტად იგივე ნივთების რეპლიკები, რაც ჰარი პოტერის კინოში იყო, მაგალითად ჯადოსნური ჯოხები, სნიჩი საათები, მანტიები. როგორ მოახერხე ბიზნესის დაწყება? მშობლები დაგეხმარნენ პირველი ფულით თუ როგორ ხდებოდა ამ ყველაფრის გაკეთება? ბუნებრივია პირველი თანხით დედა ჩემი დამეხმარა, ეს იყო 20 евро. მართლა? საწყისი კაპიტალი არის 20 евро? საწყისი კაპიტალი იყო 20 евро. და რაში დახარჯე? იცით რა არის თავიდან როგორ თქვა, ჰარი პოტერის ნივთების ოპნოვნა საერთაშორისო ბაზარზე არის ძალიან რთული, იმიტომ რომ ეს ამ ნივთებზე ავტორულ უფლებას ფლობს Warner Bros. Corporation და მისი ლიცენზირებული პროდუქცია ძალიან ძნელად მოიპოვება ინტერნეტში. დაახლოებით 6 თვის განმავლობაში, რომ მაშინ რაც მე მივაგენი ამ Warner Bros. Corporation-ის ლიცენზიად კომპანიას 6 თვის ან 10 დაახლოებით 10 თვის განმავლობაში ქონდა ჩვენ აქტიური მოლაპარაკებები, რომ ჩვენ ოლივანდერი ჯადოსნური ნივთების მაღაზია გამختارიყო მათი პარტნიორი. ანუ ფრანჩიზაა? კი. ანუ ეხლა არის ოფიციალური ფრანჩიზა. ჩვენ ფრანჩიზა შეიძლება ხმამაღალი ნათქვამი იყოს, ჩვენ ვართ ექსკლუზიური პარტნიორები საქართველოში და აგრეთვე დისტრიბუტორებიც. რაში გამოიხატება ეს პარტნიორობა? ანუ ამ ფან-კლუბის ქართველ წევრებს ამ შემთხვევაში აქვს თუ არა შესაძლებლობა სხვაგვარად გამოიწერონ იგივე ნივთები, იმიტომ რომ რეალურად როგორც მივხვდი, აქ არაფერი მზადდება. ეს არის სრულად გამოწერილი ნივთები. რატომ არ შემიძლია მე გამოვიწერო იგივე ნივთები, ოღონდ შენი გვერდისავლით? ჩვენი გვერდისავით რომ არ გამოიწერო, თქვენ ალტერნატივა გაქვთ ან ჩინური საიტები, ან Amazon-ი. Amazon-ზე კი დანამდვილებით შეგვიძლია ვთქვათ, რომ იქ ლიცენზირებული პროდუქცია არის, მაგრამ ამას ვერ ვიტყვით ჩინურ საიტებზე. იქ ყველაფერი არის, ასე ვთქვათ, ფალსიფიკაცია. ზოგადად, ჰარი პოტერის ბრენდი არსებობს, ასეთი, რომელიც ხოთაშორის 41 ამერიკულ მილიარდ დოლარად არის შეფასებული. და ამ ბრენდზე საავტორო უფლებას 50% ფლობს ჯოან როულინგი და 50% ფლობს ეს Warner Bros. Corporation. ეს არის კომპანია, რომელმაც გადაიღო ჰარი პოტერი და როულინგის პირდაპირ მოთხოვნა არის, რომ ფას აი თქვა სიტყვაზე ნივთი ღირს $10, ამისი 15% უნდა ირიცხებოდეს როულინგის საქველმოქმედო ორგანიზაციებში, ლუმოში და Comic Relief-ში. ამიტომ როულინგი პირდაპირ მოუწევს თავის Twitter-ზე, იგი ძალიან აქტიური არის და ხშირად ახსენებს, რომ შეიძლება თქვა ლიცენზირებული პროდუქცია, იმიტომ რომ ამით თქვენ ეხმარებით უპატრონო ბავშვებს გაერთიანებულ სამეფოში. საქართველოში ხშირად მოგმართავთ და ხშირად იძენენ ასეთ ნივთებს? იცით რა არის, ჩვენ დავარსდით 24 ივლისს, შეგვიძლია ვთქვათ, რომ მოთხოვნა არის ამ სეგმენტზე, მაგრამ გარკვეულ ციფრებზე საუბარი ცოტა გამიჭირდება, ერთი კვარტალიც არ არის გასული უკვე, რომ რაიმე ვთქვა. კარგი, მაშინ ასეთი კითხვა გიორგი. რამდენად პოპულარულია ჰარი პოტერის თვითონ როგორც პერსონაჟი, წიგნი, ისტორია, თავგადასავალი, საიმისოთ, რომ ერთის მხრივ გამართულად იყო ბიზნესის თვალსაზრისითაც. იცით რა არის, მე სიმართლე ვთქვა, ძალიან გამეკვირდა, რომ ჰარი პოტერი ასეთი პოპულარობით სარგებლობს საქართველოს ბაზარზე. მე დანამდვილებით ვიცი, რომ უცხოეთში ჰარი პოტერი ასეთი პოპულარული არ არის. ანუ საქართველოში უფრო პოპულარულია. განსაკუთრებულად. რაც არ უნდა გასაკუთრებდეს. ეს წინაპირობაა ბიზნესის და მაშინ სწორი გათვლაა სრულად. კი, ამაში გეთანხმებით და სიმართლე რომ ვთქვათ, მე მეეჭვება მარტო ჰარი პოტერზე დიდი ბიზნესი ააწყო, იმიტომ რომ მაინც ეს ძალიან ვიწრო ნიშა არის. ამიტომ ჩვენ დავაანონსეთ კიდევაც ბიზნეს მედიაზე 1-2 კვირის წინ. ჩვენ შევდივართ უკვე კომიქსების ნიშაშიც. რაც გამოიხატება ცოტა უფრო დეტალურად, მოდი ჩავშალოთ. მარველის სუპერგმირები, DC კომიქსის სუპერგმირები, ამაზეც გვაქვს დისტრიბუტორები ვართ მარველისა და DC კომიქსების. აქაც ლეგალური თემა მოხსნილი გაქვს? კი, მოხსნილი არის უკვე. ჩვენ როცა დავაანონსეთ, უკვე მოგვარებული ქონდა ეს პრობლემა. პირების უთხოვნების შესახებ ინფორმირებულნეს. კი.
და როდესაც გეგმოთ უკვე რომ ამ მიმართულებით აქტიურად დაიწყოთ შეთავაზებები. უკვე ანუ კომიქსების კუთხით შეთავაზებები უკვე დაწყებული არის ჩვენ საიტით ჩავუშვით დაახლოებით 1 კვირის წინ. უბრალოდ ისეთი ფართო ასორტიმენტი არ გვაქვს ხელთ როგორც გვაქვს ჰარი პოტერზე. მაგრამ მეორე მხრივ ჰარი პოტერი უფრო ცნობადია კომიქსები ამერიკული ბაზრისგან განსხვავებით საქართველოში ჩემი გადმოსახედიდან არც პოპულარულია. ვერ დაგეთახვევით მაგაში ასწავლოთ. ძალიან მაგრა. იცით როგორი არის აი კომიქსები ეს არის კულტი ერთგვარი. იმიტომ რომ საქართველოსთვის რამდენად არის კულტი ეს მაინტერესებს. აი 1 კვირის საფუძველზე შემიძლია ვთქვა რომ ახაც საკმაოდ აქტიურად უბავს ქართველიერი ამერიკულ ტრენდებს ხარს. მე ვიტყოდი რომ ბევრ რაღაცაში დარწმუნებულია რომ ჰარი პოტერზეც უფრო კი მეტად პოპულარულია. მე მხოლოდ შემოსაზრებას ვარ. კი, მაგაში გეთახა. მარველის გმირები ცალსახად, რასაც. კი, რასაც სუპერმენი, ბეტმენი რა არის, ჯერ მარტო Wonder Woman-ი. თან მარველის გმირების რეალურად ასაკობრივი ცენზი არ არის. უფრო მაღალია და არ შემოიფარგლება მხოლოდ ჰარი პოტერის იმით. ამიტომ ეს ძალიან მაგარი თემა არის, რასაც. მანდაც ანალოგიური მსგავსად ჰარი პოტერისა იგივე ხელშეკრულებაა? ანუ ჩვენ ვართ რიტეილერები ზუსტად და ვართ დისტრიბუტორები, ანუ ჩვენ გვაქვს საცალო ვაჭრობის პლატფორმა და საბითუმო ვაჭრობის პლატფორმა. კარგი, გეგმები გიორგი, მითხარი, თქვენ არა მიუხედავად იმისა, რომ მართალიბრძანეთ ჯერჯერობით 1 კვარტალია გასული და ის ვერ იქნება ვერცერთ შემთხვევაში რაღაც საზომი, მაგრამ საზომი უნდა იყოს თქვენი განწყობის, თქვენი განწყობა კიდევ ისი მოლოდინებს და ეს დინამიკა მაინტერესებს, პლუს გეგმები და დარწმუნება იმაში, რომ თქვენ მხოლოდ ეხლა იქოქებით და არც აპირებთ გაჩერებას. ნამდვილად ჩვენ მინიმუმ 100-200 წელი არ ვაპირებთ გაჩერებას. ხო არა? იმიტომ რომ ეს ჰარი პოტერი, გინდაც მარველის კომიქსები, გინდაც DC კომიქსები ეს არის პოპ კულტურის ნაწილი და პოპ კულტურა 21 საუკუნეში ყოველდღიური ცხოვრების ყველა ასპექტში შეაღწია. აი თქვენს არ ვიცი თქვენს დაარწმუნებული ვართ გაქვთ სუპერმენის მანქანაზე ჩამოსაკიდი ამბრელოკი. ხო. ეს უკვე ეს ყოველდღიური ჩემი შვილები არიან ახსმულები ამ ყველაფრით საოცრება ხდება. თუმცა მე მარველის ვადასტურებ რომ მარველის თითქმის ყველა მიმართულების მაყურებელი ვარ, საკმარისია გაჩნდეს რაიმე მარველიდან გამომდინარე ესეა. აქსესუარებში ძირითადად ჯადოსნური ჯოხი ხომ არა გაქვს ჩემთვის? როგორ არა? არის? ჯადოსნური ჯოხი არა გვაქვს მხოლოდ ერთი სახის, გვაქვს თითქმის ყველა პერსონაჟი ჯოხები. ყველა პერსონაჟის. ერთადმი კოლექციას ვაგროვებ. ასაგებია. ექსპერტები რო ჭკუაზე მოყავს, აი 1-2 ექსპერტი მოყავს, მაგალითად ბექა შარაშიძე და რევაზ ნასიძე, ეგეთი არ არის? არა, ჩვენ უფასო პოლიტიკურ რეკლამებს რო აქრობს, ისეთი ჯოხი არ არის? აი, იცით რა არის, ჩვენ ახლა მაესტრო ლევანდრეს გავესაუბრებით და არ ამგონია რაიმე პრობლემა იყოს. გახადებით დამირეკეთ მერე? აუცილებლად. უზრუნველი ჯოხი გვაქვს, დიდი მედოს ბამყარით, მაგრამ თუ დაგეხმარებათ, ხო დისკრიბუტორია. კი, თავარია ჯოხიც ისეთი იყოს, ლევამოსილი და მე რაიმენაირად შევძლებ, რომ ასწორი გამოყენება მიცით. მე წარმატებები მინდა გიორგი გიგორაშვილს უსურვო. ჰარი პოტერის აქსესუარების დამფუძნებელია, თუმცა ის გაცილებით მეტია, ვიდრე უბრალოდ ბრენდის წარმომადგენლობა ან ფრანშიზა. ძალიან მახარებს, რომ ეს ყველაფერი უკვე მარველის მიმართულებითაც არის. წარმატებები გიორგი და კავშირზე ვიყოთ საერთოდ, რომ ბიზნეს მედია ყოველთვის თქვენს გვერდშია. და ვიდრე რეკლამა. კი, არა, არ შემატყობინოთ. პირდაპირ დამირეკეთ, მე მჭირდება ეგ ჯოხი, მჭირდება 2 და ბევრი მიმართულებით, მათ შორის უფასო პოლიტიკური რეკლამა. გასაკრობად. კარგი, სხვათა შორის ჯადოსნური ნივთები მხოლოდ უცხოურ ბრენდებს არ უკავშირდება. თქვენ წარმოიდგინეთ და ძალიან ჯადოსნურად შეიძლება მოგეჩვენოთ ის, რომ მაჯის საათი ჰარის დაბინძურებას ზომავს. სტარტაპი არიდი social impact award-ის ერთ-ერთი გამარჯვებული გახდა. რა მახასიათებლები აქვს ინოვაციურ გამოგონებას და როდის ჩაეშვება ის მასიურ გაყიდვაში, ამაზე ლევან თაღიაშვილი ისაუბრებს უკვე სიუჟეტში. სანამ მთავრობა მწვანე ეკონომიკას ამუშავებს, არის დაბინძურება ერთ-ერთ მთავარ პრობლემად რჩება. მოქალაქეებმა რაღაც უნდა ვიღონოთ. იქნება ერთ-ერთი გამოსავალი სწორედ სტუდენტების მიერ გამოგონილი მაჯის საათი იყოს, რომელიც ჰაერის დაბინძურების მაჩვენებელს ზომავს. რამაზი და მათი სტუდენტები არიან, რომლებიც სხვადასხვა პროექტებში უარისა და იმედგაცრუების შემდეგ Social Impact Award-ის გამარჯვებულები გახდნენ და სტარტაპი აირადი შექმნეს. მაჯის საათი ჰაერში მომწამლავი ნივთიერებების რაოდენობას ზომავს და მონაცემს მომხმარებელს ატყობინებს. მათი მთავარი ინსპირაცია ცხადია თბილისი გახდა, რომელიც სტუდენტების თქმით ერთ-ერთი დაბინძურებული ქალაქია ევროპაში. იდეაზე 3 თვის მუშაობის შემდეგ პროტოტიპი უკვე შექმნილია და დაინტერესებულ ინვესტორს ელოდება, რომლის გამოჩენის შემდეგაც უკვე დაიწყება მასიური წარმოება. ჩვენ შევქმნით სოფლიოში პირველი ჭკვიანი მაჯის საათი, ნუ ქმნით
ეს არის საათის პროტოტიპი, რომელიც ასე ვთქვათ, ფუნქციური დატვირთვა აქვს, არა ვიზუალური, რაც გულისხმობს იმას, რომ ინფორმაციას იღებს ჰაერის დაბინძურების შესახებ, აი თქვენ ხედავთ ეკრანზე მაგალითად გამოტანილი არის მონაცემები CO2-ის, NO2-ის და საბოლოო ჯამში უკვე მომხმარებელს შეეძლება ამ კომპონენტების შესახებ ინფორმაციის მიღება და ასევე ალგორითმულად დათვლილი მონაცემის მიღება, ჰაერი როგორია, თქვა, ცუდია, კარგია, საშუალო თუ ასე შემდეგ. მოდელი ეს 3D მოდელი ხო? კი, ეს არის საათის 3D მოდელი, რომელზეც მუშაობთ დიდი ხანია. გამზადებული არის, რომ უკვე თქვა, ჩინეთში შეიკვეთოს და დამზადდეს. და ასეთი ვიზუალის იქნება, ეს არის სამაჯურის გარეშე. სქემაზე ასე ვთქვათ, მუშაობთ, დახაზული არის, ეს გამზადებულია, რომ ვთქვათ, ჩინეთში გაიგზავნოს, სქემაც აიწყოს, ეს ვთქვათ, კარკასიც აიწყოს და საბოლოო ჯამში მივიღოთ უკვე სრულყოფილი დევაისი, რომელიც გასაყიდად მზად იქნება. საათის დასრულების შემდეგ სტარტაპერები აპლიკაციის დაწერასაც აპირებენ, სადაც მოცემული იქნება თბილისის კონკრეტული უბნის მონაცემები ჰაერის დაბინძურების მიხედვით, რაც ადამიანებს საშუალებას მისცემს დროის ნებისმიერ მონაკვეთში შეარჩიოს დასვენებისთვის შესაფერისი ადგილი. თითოეული საათის მოხმარებელი, რომელსაც იქნება ჩვენი საათი, შეიძლება შექმნას ციფრული რუკა, რომელზეც ასახული იქნება ჰაერის დაბინძურება საათების მიხედვით, ასევე უბნების მიხედვით და შეიძლება ნებისმიერ დროს შეამოწმოს მაგალითად ის დღე როგორ იყო დაბინძურებული. შეუძლია შეაჯამოს მთლიანი დღეა. რაც შეეხება სამოქალაქო სექტორის ჩართულობას, ქვეყანა რა თქმა უნდა ნაწილობრივ ზრუნავს ჰაერის დაბინძურების პრობლემის მოგვარებაზე, მაგრამ ეს არ არის საკმარისი და მნიშვნელოვანი თითოეული ადამიანის ჩართულობა არის უმნიშვნელოვანესი და ჩვენი საათის მეშვეობით, რადგან ასეთი რთულია ეს ზოგადად მოგვარდეს ეს პრობლემა, რადგან ძალიან მასშტაბურია, თითოეული ადამიანის ჩართულობა შექმნის ჯაჭვს და ეს ჯაჭვური მოქმედება და ჯაჭვური მოქმედებით შევძლებთ ნელ-ნელა აღმოფხრათ ეს პრობლემა. სოფლიოში მსგავსი საათის ანალოგი არ არსებობს. შესაბამისად, საერთაშორისო ბაზარზე მისი რეალიზაციის შანსი საკმაოდ დიდია. სტუდენტები ბოლომდე ჩამოყალიბებული არ არიან, თუმცა სავარაუდოდ აირადის ფასი $90 ფარგლებში იქნება. ინვესტორთა საბჭო სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის შესახებ კანონის პროექტთან დაკავშირებით ყველაზე მწვავე საკითხებზე ორი რეკომენდაცია აქვს. 2017-18 წლებში განხორციელებული სამინისტროების ოპტიმიზაციის შედეგად კი საჯარო მოსამსახურეების რიცხვი ჯამში 1000-ზე მეტი კაცით შემცირდა. ბიზნესი ახლებებით დავბრუნდით საქმიანი დილის ეთერში სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის შესახებ კანონის პროექტთან დაკავშირებით, რომელიც ამ დრომდე საჯარო არ არის, ინვესტორთა საბჭოში ორი რეკომენდაცია აქვს. დოკუმენტს პარლამენტის აგრარულ საკითხთა კომიტეტი წერს და პროექტი ჯერჯერობით მედიისთვის ხელმისაწვდომი არ არის. პრემიერმა რამდენიმე დღის წინ განაცხადა, რომ ამ დოკუმენტის გაცნობა საბჭომ მას შემდეგ შეძლო, რაც პარლამენტს მის გასაცნობად გადაგზავნას თხოვა. ყველაზე კრიტიკული არის ორი საკითხი, რომელსაც დოკუმენტებს გეტყვით, ესე იგი, რომ ლაპარაკია გამონაკლისებზე, ჩვენი აზრით და ჩვენი რეკომენდაციებით, იმ გამონაკლისები უცხოელებისთვის, ანუ უცხო კომპანიებისთვის, რომელსაც ექნებათ საშუალება, გამონაკლისები უნდა იყოს აბსოლუტურად გამჭვირვალე კრიტერიუმებზე დამყარებული, იმისთვის, რომ ინვესტორებმა იცოდნენ, რას ელოდებიან და გამოირიცხოს ყოველგვარი სპეკულაცია რაღაცა ტიპის კორუფციაზე და ასე შემდეგ და ეს რა თქმა უნდა ხელისუფლების ინტერესში უნდა იყოს და მეორე არის რაღაცა ასევე სპეკულაციები რეტროაქტიულობასთან დაკავშირებით, რომელსაც ჩვენ ვფიქრობთ, რომ კატეგორიულად მიუღებელია რაიმე ტიპის რეტროაქტიულობის დატოვება კანონში, იმიტომ რომ ეს ძალიან ცუდი პრეცედენტი და ძალიან ცუდი სიგნალი იქნება არა მარტო სოფლის მიწასთან მიმართებაში, არამედ საერთოდ ქვეყანაში ინვესტორებისთვის. ინვესტორთა საბჭოს ხდომაზე ასევე ყურადღება გადახდის უუნარობის რეფორმასთან დაკავშირებულ კონსულტაციებს ეთმობოდა, რომელიც როგორც მარიამ მეღუნეთუხუცესმა აღნიშნა, დაასასრულს უახლოვდება და საბოლოო დოკუმენტი პარლამენტს უახლოეს პერიოდში წარადგინება. ნამდვილად ამ ეტაპზე ეს არის სერიოზული წინგანადგმული ნაბიჯი, ბევრად უკეთესია კანონმდებლობა, ბევრად ცხადია, ყოველთვის ცხადია, ვინ რას აკეთებს. ახსოვს ეროვნული ბიუროს ფუნქცია განისაზღვრა და განიმარტა და აქაც წინგანადგმული ნაბიჯია და რეალურად ვფიქრობთ, რომ მოკლე ხანში უკვე ეს კანონი უნდა შევიდეს ძალაში, რასაც ველოდებით პრინციპში და შეჯერებულია ეს პოზიცია.
ქვეყნის საინვესტიციო იმიჯისათვის არ არის კარგი არაფერი, რაც რაიმე ტიპის სკანდალს უკავშირდება, რომელშიც შეიძლება იყოს ხელისუფლება გარეული ან რომელიმე მისი შტო. ასეთია ინვესტორთა საბჭოს მდივანის ომეგა ჯგუფის საქმესთან დაკავშირებით გაკეთებული კომენტარი BMG-ს კითხვის საპასუხოდ. მარიამ მეღუნეთუხუცესი ამბობს, რომ ვიდრე გამოძიება არ დასრულდება, ვერანაირი პოზიცია ვერ იქნება. თუმცა ზოგადად მსგავსი სკანდალი ქვეყნის საინვესტიციო იმიჯისათვის კარგი რომ არ არის, ამას ღიად და ცალსახად აღნიშნავს. Georgian Mining Corp-ის საქართველოში ოქროსძიების დასაწყებად ემზადება. კომპანიამ ინვესტორებს აცნობა, რომ ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრმა წიაღისეულის ძიებაზე მათი განაცხადი მოიწონა, რაც მნიშვნელოვანი წინ გადადგმული ნაბიჯია სამუშაოების დასაწყებად ნებართვის მიღების თვალსაზრისით. Georgian Mining-ი ელის, რომ საბოლოო ნაბიჯის დასრულება რამდენიმე კვირაში მოხდება. იმ პირებს, რომელთა ძირითადი საქმიანობაც ტაქსაობა არ იქნება, შეიძლება სხვა ფერის მანქანებითაც იმოძრავონ. ამასთან დაკავშირებით, თბილისის მერიის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის უფროსი მამუკა მუმლაძე აკეთებს BMG-სთან განმარტებას. ინიციატივამ საკრებულოს სატრანსპორტო კომისიის ხდომაზეც იყო წარმოდგენილი, წინადადებას კი საკრებულოს მხარდაჭერა მოჰყვა. მამუკა მუმლაძე განმარტავს, რომ A და B კატეგორიებს შორის განსხვავებებთან დაკავშირებით, B კატეგორიის მქონე მძღოლებს არ ექნებათ გარკვეული პრივილეგიებით სარგებლობის საშუალება A კატეგორიის მძღოლების განსხვავებით. განსხვავება ის იქნება, რომ A კატეგორიას ექნება პრივილეგიები, A კატეგორიისთვის გამოყოფილი იქნება უფასო ტაქსის ადგილები, ის შეღავათები, რომლებიც იქნება და სიკეთეები მათზე, ანუ ვერ გავრცელდება B კატეგორიაზე, ანუ B კატეგორიას უფასო დგომის ადგილი არ ექნება, B კატეგორიას რეკლამის განთავსების უფლება არ ექნება და ტაქსის ვიზუალს ვერ მიიღებს. შესაბამისად, B კატეგორია ის არის, რაც არის დღეს. ფინანსთა მინისტრის მოადგილის გიორგი კაკაურიძის განმარტებით 2017-18 წლებში განხორციელებული სამინისტროების ოპტიმიზაციის შედეგად ჯამში 1000-ზე მეტი კაცით შემცირდა საჯარო მოსამსახურეების რიცხვი. დანარჩენი იყო ვაკანტური პოზიციები, სადაც უბრალოდ არავინ დანიშნულა. ბიუროკრატიული ხარჯების შემცირების ჯერა დარგობრივი ეკონომიკის და ეკონომიკური პოლიტიკის კომიტეტის თავმჯდომარეს რომან კაკულიას, თუმცა მისგან განსხვავებით ოპოზიციონერი დეპუტატი რომან კოცირიძე ირწმუნება, რომ ტყუილია თითქოს ბიუროკრატიის ხარჯები მცირდება და 1500 კაცით ნაკლები იმუშავებს მხოლოდ უწყებაში. კანონის მიღების შემდეგ საჯარო მოხელედ არ ითვლება ის ადამიანები, რომლებიც უშუალოდ არ აცვლებენ საჯარო ფუნქციას, ანუ ინჟინრები, ტექნიკოსები, დამლაგებლები, მძღოლები, იგივე დავუშვათ საინფორმაციო ტექნოლოგიის ასე ვთქვით მომუშავე ადამიანები, ეს ადამიანები გადავიდა ფაქტობრივად სხვა ასე ვთქვათ კატეგორიაში, სახელშეკრულებულ ურთიერთობებში ისინი არ არიან საჯარო მოხელეები და გარდა ამისა, მათი ბიუჯეტი უკვე ცალკე არის დამალული სხვა, ასე ვთქვათ, სხვა მუხლებში. შრომის ანაზღაურება იზრდება 60 მილიონი ლარით, მაგრამ ამ 60 მილიონ ნაზარში არ არის ის ადამიანები, რომლებიც სადგარეშეთ გადაიყვანეს. დასახელდა კონკრეტული ციფრი, რომელიც შემცირება მოხდა და შესაბამისად მოხდა შემცირება ხარჯებისაც და ეს მიზანი პრინციპში მიღწეული იქნება მომავალ წელს განსაკუთრებით. ქვეყნის რეგიონების გაზიფიცირებასთან დაკავშირებული საკითხები განიხილეს რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტროში გამართულ შეხვედრაზე, სამუშაო შეხვედრაზე, რომელსაც ვიცე-პრემიერი, რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის მინისტრი უძღვებოდა, ყველა რეგიონის გუბერნატორი, მთავრობის ადმინისტრაციის, რეგიონული განვითარების სამსახურის უფროსი, ეკონომიკის, გარემოსდაცვის და სოფლის მეურნეობის სამინისტროების, ასევე გაზის ტრანსპორტირების კომპანიის და სემეკის ხელმძღვანელები ესწრებოდნენ. რეგიონული განვითარებისა და ინფრასტრუქტურის სამინისტრო გუბერნატორებს, თვითმმართველობებსა და სხვადასხვა სამინისტროებს შორის ამ შემთხვევაში მაკოორდინირებელი ორგანოა და სწორედ ეს ამ ფორმატს ითვალისწინებდა ეს შეხვედრა. რომელი კომპანიები აღმოჩნდნენ საუკეთესო დამსაქმებულები, ამის გარკვევა კი ანუკა ჯოხაძე ცდილობდა Forbes-მა გამოაქვეყნა იმ კომპანიების რეიტინგი, რომლებიც სამუშაო ადგილზე ქმნიან საუკეთესო პირობებს, რის გამოც სამუშაოს მაძიებლების დიდ რაოდენობას იზიდავენ. დეტალები კი უკვე შეგვიძლია სიუჟეტში ვნახოთ. როგორ შეიძლება გახდეს საუკეთესო დამსაქმებელი, გაინტერესებთ? მიზეზი შეიძლება იყოს შენს მიერ შექმნილი საუკეთესო სამუშაო პირობები ან უბრალოდ კარგი ხელფასი. უკვე მეორე წელია მსოფლიოში საუკეთესო დამსაქმებლად ალფაბეტი მიიჩნევა. 766 მილიარდი დოლარის საბაზრო კაპიტალიზაციის ალფაბეტი ამჟამად 80,000 ადამიანს ასაქმებს.
მეორე ადგილს 124,000 დასაქმებულით Microsoft-ი იკავებს. კომპანიის საბაზრო ღირებულებამ გასულ წელს 750 მილიარდი ამერიკული დოლარი შეადგინა. Microsoft Steve Jobs-ის სახელთან დაკავშირებული ტექნოლოგიური გიგანტი Apple მოსდევს. Apple-ში ახლა 123,000 ადამიანი მუშაობს. iPhone-ების მწარმოებლის საბაზრო ღირებულება 926 მილიარდი ამერიკული დოლარია. ერთ-ერთი უმსხვილესი კინოსტუდია ჰოლივუდში 11 თემატური პარკი და 2 აკვაპარკი. ასევე ტელერადიო მაუწყებლობის რამდენიმე ქსელი, მათ შორის ABC. ეს უმსხვილესი ამერიკული Walt Disney-ის აქტივებია. Walt Disney-ში 199,000 სამუშაო ადგილია, ხოლო მისი საბაზრო კაპიტალიზაცია 152 მილიარდი ამერიკული დოლარი. სულ ცოტა ხნის წინ Amazon-ის დამფუძნებელი Jeff Bezos-ი Forbes-მა მსოფლიოს ყველაზე მდიდარ ადამიანად დაასახელა. Jeff Bezos-ის კომპანია Amazon-ი კი 566,000 დასაქმებულით საუკეთესო დამსაქმებლების რეიტინგის 5-ს ასრულებს. კომპანიის საბაზრო ღირებულება 777 მილიარდი ამერიკული დოლარია. მოკლედ ასეთი ამბებია დამსაქმებლების მიმართულებით. ჩვენ კი კიდევ ერთი სიახლე გვაქვს, რომელიც ვფიქრობ ჩვენს მაყურებელს დაინტერესებს და ამით თუ დროულად მოახერხებენ ასევე მობილიზებას ამ ინფორმაციასთან დაკავშირებით. საკუთარი ინფორმაციაზე რიგებში დგომასაც თავიდან არიდებენ. მოკლედ, ძალაში შევიდა უცხოური მართვის მოწმობის ქართული მოწმობით შეცვლის ახალი წესი. შინაგან საქმეთა სამინისტროში ამაზე ამბობენ, რომ ახალი რეგულაციის თანახმად იმისთვის, რომ მოქალაქემ საზღვარგარეთ აღებული მართვის მოწმობის საქართველოში შეცვლა შეძლოს, აუცილებელია, რომ ის მართვის მოწმობის აღებამდე უწყვეტად იყოს მართვის მოწმობის გამცემ ქვეყანაში სულ მცირე 185 დღე ნამყოფი 1 წლის განმავლობაში, ანუ გადაბმულად. კიდევ რა კრიტერიუმებს უნდა აკმაყოფილებდეს პირი მართვის მოწმობის შესაძლებლად, ამაზე მეტ დეტალს ჩვენი სტუმარი გვეტყვის და მას პინძლობთ იმედა მაკასარაშვილს, საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოს დირექტორის მოადგილეს. მოგესალმებით ბატონო და მადლობა იმისთვის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. მე კი მაყურებლების ნაწილის მიმართ გარკვეული მიმართვა გავაკეთე, მაგრამ მოდი დავაკონკრეტოთ ვის ეხება ეს და არის თუ არა ქართველებისათვის მართვის მოწმობის შეცვლის, თქვათ, საჭიროება, თუ ეს არის უცხოელებისათვის მართვის მოწმობის შეცვლის საჭიროება? არა, აღნიშნული ცვლილება განკუთვნილი არის საქართველოს მოქალაქეებზე და ასევე იმ პირებზე, იმ საქართველოს მოქალაქეებზე, რომელსაც გააჩნიათ უცხო ქვეყნის მოქალაქეობა, ანუ ორმაგი მოქალაქეები არიან. ცვლილება შევიდა შინაგან საქმეთა მინისტრის ბრძანებაში, რომელიც განსაზღვრავს მართვის მოწმობის შეცვლისა და აღდგენის წესს და იმ პირებს, იმ საქართველოს მოქალაქეებს, რომლებსაც აღებული აქვთ მართვის მოწმობა უცხო სახელმწიფოში და სურთ შეცვალონ ქართული მართვის მოწმობით, უნდა აკმაყოფილებდნენ გარკვეულ პირობებს და აგრეთვე მათ ვალდებულება აქვს წარმოქმნილ გარკვეული დოკუმენტაცია იმისთვის, რომ გადაწყვეტონ რა დოკუმენტები და პირობები ეს საქართველოში ყოფნასთან დაკავშირებით? პირველში ელექტრონული განაცხადი, რომელიც ივსება ადგილზე მომსახურების სააგენტოს ნებისმიერ სერვის ცენტრში, საფასურის გადახდის დამადასტურებელი კვიტარი, რაც ამ შემთხვევაში შეადგენს 15 ლარს, ასევე ჯანმრთელობის ცნობა, ჯანმრთელობის შესახებ ინფორმაცია სამედიცინო დაწესებულებიდან, ინფორმაცია ცნობა დასტური უცხო ქვეყნიდან, სადაც გაცემულია მართვის მოწმობა, მართვის მოწმობის გამცემი ორგანოდან, მართვის მოწმობის ნამდვილობის, მართვის მოწმობის გაცემის ამსახველი ინფორმაციის შესახებ, აგრეთვე იმ კატეგორიების შესახებ, რა კატეგორიებს შეიცავს მართვის მოწმობა და კატეგორიების განმარტება, თუ რა თქმა უნდა ეს კატეგორიები არ არის კონვენციის შესაბამისი. თქვენ დაგჭირდება თუ არა იმ ქვეყნის შინაგან საქმეთა სამინისტროებთან დამატებით კიდევ ინფორმაციის გადამოწმება, რომელი ქვეყნის მოწმობის გადაცვლაც უნდა მოხდეს? ვისაც უკვე გაცემულია. აი მაგალითად ცნობა დასტური გულისხმობს ზუსტად ამ ინფორმაციის გადამოწმებას. თვითონ უნდა მოიწიონ ეს გადაღანი, თვითონ უნდა მოქალაქე ვალდებულია წარმოადგინოს აღნიშნული ინფორმაცია ცნობის სახით, რა თქმა უნდა ეს ცნობა უნდა იყოს შესაბამისად დამოწმებული ლეგალიზაციით. და როგორ უნდა მოახერხონ აი თქვენ მაგალითად ბოლო 3 წელია საქართველოში ვარ, მაგრამ მართვის მოწმობა აღებული მაქვს ჯაკარტაში და ჯაკარტაში წასასვლელად არ მაქვს არანაირი შესაძლებლობა. მოგიწევთ ინფორმაციის გამოთხოვა აუცილებლად ჯაკარტიდან. რატომ უნდა წინააღმდეგ შემთხვევაში ვერ გადავცეთ თქვენს მართვის მოწმობას? და რატომ უნდა გადავცვალო საერთოდ? ეგ უკვე თქვენი ნებასურუზეა დამოკიდებული. ანუ ამით კანონი არ დაერღვა თუ კი არ გადავცვალე, ანუ რამ თქვენ საქართველოს საზღვის კვეთის შემთხვევაში, ანუ წლის განმავლობაში, კალენდარული წლის განმავლობაში, პირველის კვეთიდან 1 წლის განმავლობაში შეგიძლიათ უცხო ქვეყანაში გაცემული ვადიანი მართვის მოწმობით მარტო სატრანსპორტო საშუალება საქართველოს ტერიტორიაზე, ასე რომ გამოყენების პრობლემა არ გექნებათ, ისედაც თუ საზღვარს კვეთს ხშირად.
და თუ ვინც არ ყვეთს იმას მოუწევს რომ ერთი წელი არ გაქვთ ერთი წელი გასულია ბოლო კვეთიდან კალენდარული წლის ბოლო პირველი კვეთიდან ამ შემთხვევაში თქვენი მართლმსაჯულება ვალიდური აღარ არის და ვერ გამოიყენებს საქართველოს ტერიტორიაზე. და ამ შემთხვევაში გამოსავალი თუ თქვა ინფორმაციის გამოთხოვას ვერ ხერხებენ უბრალოდ ახლიდან მართვის მოწმობის ჩაბარება და გაქვთ ინფორმაცია დაახლოებით რამდენი ადამიანი გადაადგილდება დღეს საქართველოს გზებზე მსგავსი ზუსტი სტატისტიკური მონაცემები ჩვენ არ გაგვაჩნია, იმიტომ რომ არ ვიცით ვის რა მართლმსაჯულება გააჩნია ხელზე. ჩვენთან ერთადერთი ინახება ის იმ მართლმსაჯულების შესახებ ინფორმაცია, რომელიც გაცემულია ჩვენს მიერ. საქართველოს და ასეთი ფაქტები ხშირია? ბოლო პერიოდში კი ხშირია. ფაქტია რომ ეს ამ გადაწყვეტილების მიღება გადაწყვიტეთ. ბატონო გულისხმობ შინაგან საქმეთა სამინისტროს. ფაქტია რომ ამას წინარე რაღაცები უძღოდა, ანუ ან ექსპატები ან ეს სკოლები არიან მოთხოვნები, არა ეს ძირითადად საქართველოს მოქალაქეებს ეხება, უცხო ქვეყნის მოქალაქეებს, ისედაც შეუძლიათ მათთან ნებისმიერ საზღვრის კვეთიდან ერთი წლის განმავლობაში საქართველოს სატრანსპორტო საშუალება, მაგრამ თუ მათაც სურთ რომ შეცვალონ მათთვის არც ეგ არ არის პრობლემა. არც ეგ არ იქნება პრობლემა, უბრალოდ მათაც წარმოსადგენელი იქნება იგივე დოკუმენტაცია. საქართველოს მოქალაქეებს ერთადერთი დამატებით წარმოსადგენელი აქვთ ზუსტად ის ინფორმაცია, რაც თქვენ აღნიშნეთ დასაწყისში, რომ ერთი წლის განმავლობაში უწყვეტად 185 დღე უნდა ცხოვრობდნენ მართლმსაჯულების გამცე ქვეყანაში, მართლმსაჯულების გაცემამდე. ანუ 185 საზღვრის კვეთის შესახებ ინფორმაცია უნდა იყოს წარმოდგენილი ადგილმყოფელი სახელმწიფო. ექსპერტებმა თუ გადაწყვიტეს, უბრალოდ პროცედურებსაც იგივეს გაივლიან, დოკუმენტაციას იგივეს წარმოადგენენ, გარდა ამ ბოლოს დათქვამი დოკუმენტისა საზღვრის კვეთის შესახებ ინფორმაცია. გულწრფელად უნდა გითხრათ, ჩვენთან ხშირად წერენ ხოლმე ჩვენი მომხმარებლები Facebook-ის ჩვენ ოფიციალურ გვერდზე და გვისვამენ კითხვას განსაკუთრებით ემიგრანტები ინტერესდებიან. პირიქით ქართული მათთვის მოწმობების ჩვენ ადრეც ვისაუბრეთ ამ თემაზე, საზღვარგარეთ აღიარებასთან დაკავშირებით. ამ სიახლესთან დაკავშირებით პირველი კითხვა და ეჭვიაც გამიშთა, ეს ხომ არ არის დასაწყისი იმის, რომ მეორეს მხრიდან მოხდეს იმ ვთქვათ უფლების და შესაძლებლობის უკვე ძალას შესვლა, რომელიც სწორედ საზღვარგარეთ ის რომ აღიარებული იქნეს ქართული მართლმსაჯულება სხვა უცხო ქვეყანაში, ამის წინაპირობა არის აუცილებლად ამ სახელმწიფოსთან, იმ კონკრეტულ ქვეყანასთან გარკვეული ხელშეკრულების გაფორმება და მოლაპარაკება. ამ კუთხით შინაგან საქმეთა სამინისტრო მუშაობს, რავალ ქვეყანასთან აქვს დამყარებული კავშირი და მიმდინარეობს სამუშაოები ამ ასეთი ტიპის ხელშეკრულების აღება. ბატონო, ანუ ცალკე ყველა სახელმწიფოსთან უნდა მოხდეს ეს შეთანხმება? ანუ რაღაცა უნივერსალური უნივერსალური ეს არის კონვენცია, კონვენციის მონაწილე არის საქართველო და რა თქმა უნდა ქართული მართლმსაჯულება აკმაყოფილებს ყველა იმ მოთხოვნას, რაც განსაზღვრულია. შემიძლია ნებისმიერ ქვეყანაში საზღვარგარეთობისას უბრალოდ ჩემი პირადი მოხმარებისათვის მართვა მანქანა, ამაზე პრობლემა არ იქნება. შეგიძლიათ გამოიყენოთ, მაგრამ თუ უკვე რჩებით იმ სახელმწიფოში და მე აპირებთ გააგრძელოთ ის ცხოვრება, ამ შემთხვევაში უკვე აღიარების წესი განისაზღვრება ხელშეკრულებით ან განისაზღვრება სახელმწიფოს შიდა კანონით. ეს შიდა კანონი უკვე თვითონ სახელმწიფოზეა დამოკიდებული გადატერმინებას ინდივიდუალურად იმ კანონზე. მადლობა დიდი. კიდე ერთ კითხვას დავსვამ და დავაზუსტებ, გავაახლებ უბრალოდ ინფორმაციას. რამდენჯერმე გადაიდო და ხომ არ არის უკვე ცნობილი, როდის დაიწყება ეგრეთ წოდებული ორმაგი გამოცდით მართლის მოწმობის პრაქტიკული გამოცდია. ჩაბარება, ჩვენც ხშირად ვამბობთ ამის თაობაზე 2018 წლის ბოლოს, ან წლევანდელი წლის ბოლოს იგეგმება უკვე მართლის მოწმობის ორეტაპიანი პრაქტიკული გამოცდის ჩაბარების 2018 ბოლოს. კი, ჩაბარება, ასე რომ აი წლის ბოლომდე კიდე შევხვდებით ამ სახელმწიფოს. იმედა მაკასარაშვილი, საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი, იგი მომსახურების სააგენტოს დირექტორის მოადგილე გახლავთ ციფის. მადლობა მას მობრძანებისთვის. კიდევ ერთი თემა, რომელსაც მისი თანდასწრებით წარმოადგენენ, თბილისის სატრანსპორტო კომპანიის მიერ ქალბატონი ავტობუსი ქალბატონი მძღოლებისთვის, საუბარი არის მძღოლები ქალბატონები, მოკლედ ვიტყვი, მოსამზადებელ კურსზე რეგისტრაცია დასრულდა, რამდენად აქტიური აღმოჩნდნენ ამ მიმართულებით ქალბატონები და რამდენმა გამოთქვა სურვილი და მზაობა მოემსახუროს თბილისელ მგზავრებს. ამის გარკვევას გუშინვე ანუკა ჯოხაძე შეეცადა. იგი ესტუმრა როგორც ავტოსკოლას, ასევე ავტობუსების სადგურს, სადაც უკვე გამოცდილ 13 ნომერ ავტობუსის მძღოლთან, მადონა დავაქიშვილთანაც ისაუბრა. სხვადასხვა ქვეყნებში მოგზაურობისას ალბათ ხშირად შეამჩნევდით ავტობუსის მძღოლ ქალებს, რომლებიც კაცებზე არანაკლები თავდაჯერებულობით მართავენ ავტობუსებს. საქართველოში ამ კუთხით ქალების სიმცირეა, დაახლოებით 1350 დასაქმებული მძღოლიდან მხოლოდ 2 ქალია, თუმცა ერთ-ერთი აქედან უკვე დაახლოებით 1 წელია 13 ნომერ ავტობუსს მართავს.
ეს 27 წლის მადონა დალაქიშვილია, რომელიც ყოველ დილას ავტობუსების სადგურიდან იწყებს. მოსახლეობა უკვე შეეჩვია, რომ 13 ნომერ ავტობუსს ახალგაზრდა ქალი მართავს. როგორც მადონა გვიყვება, რთული ნამდვილად არ ყოფილა ამ პროფესიის დაუფლება. მთავარია მონდომება და პოზიტიური განწყობა, რაც მადონას ავტობუსში მოხვედრის თანავე იგრძნობა. ანუ არ შემქმნია პრობლემა არანაირი. ძალიან მარტივი იყო მართვა, ჩვეულებრივად ვმართავ, როგორც პატარა მანქანას, ანაერ სირთულეს არ წარმოადგენს, ვფიქრობ და ასევე მგზავრებმაც ჩვეულებრივად მიიღეს ეს ფაქტი, პირიქით ვხარიათ კიდეც, რომ მე ვმართავ ავტობუსს. ქალაქში, სადაც ავტობუსის მძღოლების უმეტესობა კაცია, ალბათ მის მიმართ არც მგზავრების განსხვავებული დამოკიდებულებაა გასაკვირი. მადონა ხშირად ისეთ მგზავრებსაც იმახსოვრებს, რომლებიც სისტემატურად მგზავრობენ 13 ნომერი ავტობუსით. მე ვფიქრობ, რომ თვითონ პიროვნულად უნდა იყოს შინაგანად 7 გაწონასწორებული, შენ არ უნდა დაარღვიო მოძრაობის წესები და თუ ვინმე დაარღვევს, ამაზე რა თქმა უნდა არ უნდა გაღიზიანდე, მშვიდად უნდა შეხვდე ყველაფერს და არ შეგექმნება პრობლემა. მეტად უნდა იყოს დამთმობი სხვა მძღოლებთან. და მე ვფიქრობ, უმეტესობა რომ ასეთი იყოს, ესეთი პრობლემაც არ გვექნებოდა ჩვენს გზებზე, მართლაც ცუდი სიტუაციაა. თბილისში კიდევ 10 ქალია, რომლებსაც მადონას მსგავსად სურვილი აქვთ ავტობუსები მართონ და მგზავრებს მოემსახურონ. თბილისის სატრანსპორტო კომპანია მათთვის ავტობუსის მძღოლების გადამზადების კურსები დაგეგმა. კურსი მთლიანობაში 25 ქალისთვის იყო გათვლილი, თუმცა დაინტერესება არც თუ ისე მაღალი აღმოჩნდა და მასში მონაწილეობას მხოლოდ 10 ქალი იღებს. ზოგადად ძალიან მომწონს მანქანის ტარება, მე პირადად როცა ავიღე მართვის მოწყობა, მაშინვე შევიძინე მანქანა. ჩემი შვილებიც დამყავს, ძალიან უსაფრთხოდ, არანაირი პრობლემა არ შემქმნია ჯერჯერობით და იმედი მაქვს და მაქვს ჩემი თავისი იმედი, რომ შევძლებ ამ რთულ სამუშაოს, ასე ვთქვათ, მაინც რთულია. ჩემი მეუღლე არის მეტროს მემანქანე, სხვათა შორის ძალიან კარგი, კარგად უძღვება ამ საქმეს, ემსახურება თბილისს და მეც მინდა, რატომაც არა. ასევე მივახმარები კიდეც ფინანსურადაც, თანაც ბავშვები ისწავლიან იმას, რომ უნდა იშრომონ, დედაც, მამაც. როგორც თბილისის სატრანსპორტო კომპანიაში აცხადებენ, კომპანიისთვის მნიშვნელოვანია თანაბარი შესაძლებლობების შექმნა ყველა ადამიანისთვის, რათა მათ თანაბრად შეძლონ საკუთარი პოტენციალის წარმოჩენა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
შექმნება თუ არა თბილისში ახალი უწყება, რომელიც სატრანსპორტო პოლიტიკაზე იქნება პასუხისმგებელი. ამ რეკომენდაციით მერიასა და საკრებულოს საკონსულტაციო კომპანია მოტ მაკდონალდმა მიმართა. საკრებულოს საკონსულტაციო კომპანიის კვლევის პრეზენტაცია გუშინ უკვე შედგა. ამ პრეზენტაციას ესწრებოდა ჩვენი ჟურნალისტი სალომე მეცხვარიშვილი, რომელიც სიუჟეტის შემდეგ უკვე სტუმართან ერთად სასაუბრით შემოგვერდება და უმასპინძლებთ რამდენიმე წუთში შალვა ოგბაიძეს თბილისის საკრებულოს წევრს. იქამდე რეპორტაჟი ვნახოთ გუშინდელი პრეზენტაციიდან. შეიქმნება თუ არა თბილისში ახალი უწყება, რომელიც სატრანსპორტო პოლიტიკაზე იქნება პასუხისმგებელი. მსგავსი რეკომენდაციით თბილისის მერიასა და საკრებულოს საკონსულტაციო კომპანია მოტ მაკდონალდი მიმართავს. საკონსულტაციო კომპანიამ შესაბამისი კვლევის პრეზენტაცია საკრებულოში გამართა. საკრებულოს წევრების ნაწილი შემოთავაზებას ეთანხმება, თუმცა მერიაში ფიქრობენ, რომ სატრანსპორტო საქალაქო სამსახური პოლიტიკის განსაზღვრაში ისედაც ჩართულია. ახალი სატრანსპორტო სამსახურის ფუნქცია ბევრი რამ შეიძლება იყოს, თუმცა მთავარი ისაა, რომ ერთ უწყებაში იქნება თავმოყრილი მთლიანი სატრანსპორტო პოლიტიკა. მისი საქმიანობა უნდა გავრცელდეს არა მხოლოდ საზოგადოებრივ ტრანსპორტზე, არამედ საპარკინგე პოლიტიკაზე, ტაქსების რეგულაციების აღსრულებაზე, საცობებზე და გზების მშენებლობაზე და ასე შემდეგ. ფაქტობრივად ეს ჩვენ გვაქვს სატრანსპორტო კომპანიის სახით და ძირითადი პოლიტიკის გამტარებელი არის ტრანსპორტის საქალაქო სამსახური. აქ იმაზეც იყო საუბარი, რომ ნებისმიერი პროექტი ტრანსპორტის საქალაქო სამსახურის გარეშე არ უნდა გახორციელდეს. რეალურად ბატონი კახის გადაწყვეტილებით 2018 წლის იანვრის თვიდან ესეც ხდება. მთლიანობაში ხო სატრანსპორტო პოლიტიკა, საგზაო მოძრაობის უსაფრთხოება, მოძრაობის ორგანიზაცია უნდა იყოს ერთ ადმინისტრაციულ ხელში, რომ დამთავრდეს მე არ მეხებას, უწყებრივი მე არ მეხებას, ეს ცუდი რეციდივები, რომლის შედეგებსაც ჩვენ სამწუხაროდ ახლა ხშირად ვიმკით. საკონსულტაციო კომპანიის კიდევ ერთი ინიციატივა თბილისში სარკინიგზო ინფრასტრუქტურის განვითარებაა. ორგანიზაციის განმარტებით რკინიგზის განვითარება საჭიროა იმისთვის, რომ თბილისის მიმდებარე ტერიტორიებიდან დედაქალაქის ცენტრამდე მოსახლეობა რკინიგზის მეშვეობით მივიდეს. რკინიგზის გამოყენება კი საჭიროა იმისთვის, რომ თბილისის ცენტრის საქალაქთაშორისო ტრანსპორტით არ გადაიტვირთოს. მათივე ინიციატივაა ეგრეთ წოდებულმა მარშრუტკებმა მხოლოდ გარეუბნებში მოძრაონ, ხოლო თბილისის მეტროებში დამონტაჟდეს სპეციალური აპარატები, რომლებშიც მეტროდან გამოსვლისას მოქალაქეები ბილეთებს გაატარებენ. აღნიშნული მონაცემები კი მერიას ტრაფიკის შესახებ მიაწვდის ინფორმაციას და ტრანსპორტის დაგეგმარებაში დაეხმარება. ჩვენი რეკომენდაცია არსებული სარკინიგზო ხაზები უფრო ეფექტურად იყოს გამოყენებული ისეთი გადაადგილებისთვის, როგორიცაა გორი და თბილისის მიმართულებით. შეიძლება თბილისთან ახლოს მდებარე რეგიონებიდან და ქალაქებიდან, მაგალითად რუსთავიდან, კახეთიდან ადამიანები მივიდნენ ლილოში სამარშრუტო ტაქსით, ან ავტობუსით და იქიდან ქალაქის ცენტრამდე იმგზავრონ სწრაფად და მარტივად რკინიგზის მეშვეობით. ამისთვის არსებული ინფრასტრუქტურის განვითარება აუცილებელია. დედაქალაქში რეალურად საქალაქთა შორისო მიმოსვლის მიკროავტობუსები 1800-მდე ერთეულია, რომელიც დედაქალაქში დღეს შემოდის და ქაოტრად განთავსებულ ავტოსადგურებთან არის მიბმული, რაზეც ასევე ცალკე რეფორმის ნაწილი არის. საკონსულტაციო კომპანია დადებითად აფასებს თბილისის მერიის საპარკინგე პოლიტიკასაც და ზონალურ საათობრივი პარკინგის შემოღებას. ირკვევა, რომ საათობრივი პარკინგის საპილოტო პროექტისთვის მერია საბურთალოსა და ძველ თბილისს განიხილავს. საათობრივი პარკინგის საფასურის გადახდა რამდენიმე გზით იქნება შესაძლებელი, მათ შორის ფეიბოქსისა და სპეციალური აპლიკაციის მეშვეობით. ეს იქნება გადახდის კუთხით მაქსიმალურად კომფორტული და მარტივი და მიწტომადი, რა თქმა უნდა, მაგრამ საათობრივი ზონალური პარკირება იქნება ორიენტირებული, რომ იმ ტერიტორიებზე გახდეს ქუჩები, მეტად გამტარი, გაუვალი ქვეითისთვის კომფორტი შეიქმნას. მოტ მაკდონალდის რეკომენდაცია ასევე, რომ შეიქმნას ერთიანი ვებგვერდი, სადაც განთავსებული იქნება ყველანაირი ტიპის ინფორმაცია საზოგადოებრივი ტრანსპორტისა და მარშრუტების შესახებ, ასევე განვითარდეს ბასლაინები და ველობილიკები. და შეპირების ამებ შალვა ოგბაიძე თბილისის საკრებულოს წევრი არის საქმიანი დილის სტუმარი, მივესალმებით მას და სალომე მეცხვარიშვილი, რომელიც გუშინდელი დღიდან მოყოლებული მუშაობს ამ თემაზე, არის ჩვენთან ერთად BMG-ის რეპორტიორი დილა მშვიდობის სალომე. დილა მშვიდობის. აბა გითხარი მოკლედ, რა შტაბ-ჭრილება დაგჭა გუშინდელი პრეზენტაციიდან და საერთოდ რატო გახდა მე ვადევნებდი თვალყურს სხვა მედიებს, დიდად არ წყალობდნენ ამ თემას და რატო მოხდა შენს თვალსაწიერში?
ჩვენ ვიცით, რომ ახლა ბოლო პერიოდში სატრანსპორტო პოლიტიკა ძალიან დიდი ყურადღება ექცევა სატრანსპორტო პოლიტიკას მერის მხრიდან, ასევე საკრებულოც ჩართულია ამაში. ჩვენ ყოველდღიურად გვეხება ეს თითოეულ ჩვენგან სამსახურში მოსვლისას, გადააცხვა ტერიტორიებზე გადაადგილებისას და ასე შემდეგ. სწორედ ამიტომ ჩემთვის საინტერესო იყო რა ტიპის რეკომენდაციები გასცა ამ კომპანიამ McDonald's-მა, რომელიც ბოლო 1 წელია ზუსტად საზოგადოებრივი ტრანსპორტის მიმართულებით მუშაობს და საინტერესო იყო მათი რეკომენდაციები. თუმცა, გიორგი, აუცილებელია ვთქვა, რომ ამ რეკომენდაციების ნაწილი უკვე არის გათვალისწინებული, ესეც უნდა აღინიშნოს და სატრანსპორტო სამსახურშიც აცხადებენ, რომ ერთობლივად მუშაობენ ამ საკითხებზე და დიდი ნაწილი ნამდვილად არის გათვალისწინებული. რეალურად ეს პრეზენტაცია უბრალოდ შეჯამება იყო და ეტაპობრივად ამ თემებზე მიდიოდა მათთან მუშაობა. მე ასეთი შთაბეჭდილება დამრჩა ყოველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ის რეკომენდაციები, რომელიც მათ ჰქონდათ რამდენიმეს გამოკლებით, ნამდვილად არის უკვე მასზე მუშაობა მიმდინარეობს. იგივე ზონალურ პარკინგთან დაკავშირებით, იგივე ჩვენ ვიცით, რომ ველობილიკების განვითარება უნდა მოხდეს და ასევე უნდა პრიორიტეტი რაც გუშინვე გამიშთა ამ თემაზე. ამ რეკომენდაციებში და ამ მოკვლევის შედეგად თუ არის პასუხი რეალურად შედეგის თვალსაზრისით და პასუხისმგებლობა შედეგის თვალსაზრისით, რომ ამ ყველაფრის განხორციელების შემთხვევაში და შემდეგ რაღაცა შედეგს მივიღებთ. ანუ აქ არ იქნება საცობი, იმ ადგილას არ გვექნება გარკვეული პრობლემა, აქ ინფრასტრუქტურა ამ მხრივ გაუმჯობესდება. აი ეს ყველა კრიტერიუმი თუ იქნება შესრულებული, შედეგი დადგება? ყოველ შემთხვევაში საკონსულტაციო კომპანია ამას ამბობს, თუმცა როგორ განხორციელდება, ამაზე ალბათ პასუხისმგებლობა უნდა აიღოს თავად მერიამ და საკრებულომ, რომელმაც უნდა დაამტკიცოს. მე მგონი თემა უფრო მნიშვნელოვანია იმ კუთხით, რაზეც ჩვენმა დღევანდელმა სტუმარმა შალვა გუბაიძემ უკვე სიუჟეტში ისაუბრა, უნდა დამთავრდეს გაუთავებელი მიარმეხება და ეს უნდა იყოს ჩამოყალიბებული ინსტიტუცია, რომელიც იქნება პასუხისმგებელი სრულად მიმართულებაზე და პოლიტიკაზე. დილამშვიდობის ბატონ შალვა. დილამშვიდობისა, ბიოსალმები თქვენი არაჩვეულებრივი გადაცემის მაყურებლებს და თითოეულ მათგანს მშვიდობიან უსაცობო უსაფრთხო მგზავრობას უსურვებთ. მადლობა, დიდი მადლობა. პირადად თქვენთვის, რომელიც საკმაოდ გამოცდილი ხართ საჯარო სამსახურში, მე არ მეხება ჯამში ეს უფრო ამ კონკრეტულ შემთხვევაში ინსტიტუციონალური პრობლემაა. თუ ჩვენ საქმე გვაქვს ხშირ შემთხვევაში, იმიტომ რომ ეს არ ხდება მარტო მუნიციპალიტეტში ან მერიაში, ფედერალურ დონეზეც არის, მომრავლდა თემა მე არ მეხება. იქნებ ცუდ ჩინოვნიკებთან გვაქვს საქმე, თქვენ როგორ ფიქრობთ? იცით რა, დავაზუსტებ, მე აღნიშნო, რომ რეციდივებს, აი ამ მე არ უწყებრივ ჩვენ ვიმკით დღესაც. და არასამთავრობო სექტორი, ჩვენი თანამოქალაქეები ხშირად ასე იგი აპელირებდნენ იმაზე, რომ მომწიფდა და აუცილებელია რეფორმა, განახლება, ნაბიჯების, სწრაფი ნაბიჯების გადადგმა იმ სფეროში და მოდი პირდაპირ თქვა, 1 წელი შესრულდა, რაც ეს შემადგენლობა მუშაობს მერიის და საკრებულოსი, პირდაპირ დაკვეთა საშინაო დავალება არჩევნების დროს, აი ზედა რეგისტრში ტივტივებდა ეს საკითხი, ეს იყო სატრანსპორტო პრობლემები, ეს იყო ურბანული, ქაოტური, გარემოს დაცვა, მათ შორის ტრანსპორტისაგან, საზოგადოებრივი ტრანსპორტის მდგომარეობა, ტაქსების თემა, ტექნათვალიერება, აი ეს თემა ზედა რეგისტრში იყო და საერთოდ მტკივნეულია ეს ნაბიჯები, მაგრამ აუცილებელია და ყოველთვის არასამთავრობო სექტორის ერთხმა და ჩვენი თანამოქალაქეები, ასე ვთქვათ, გვიკვეთავდნენ, რომ საჭირო იყო კომპლექსური მიდგომა. კომპლექსური მიდგომა სწორედ ეს არის, როდესაც ერთდროულად ამ სატრანსპორტო თემა მხოლოდ ავტობუსების პარკი არ არის, ალბათ ცხადია. ეს არის გზა, სადაც რითაც სარგებლობს ავტომობილები, ეს არის ინფრასტრუქტურა, განათება, შუქნიშნები, ჰორიზონტალური მონიშვნა, ეს არის ისეთი ნაკადების მართვა, რომელიც საცობებს გამორიცხავს ან შეარბილებს და ასე. რა საჭიროა ახალი უწყების შექმნა, როდესაც გვაქვს მერიაში სატრანსპორტო სამსახური და გვაქვს ინფრასტრუქტურის სამინისტრო და მათ შეუძლიათ ერთობლივად იმუშაო. მოგახსენებთ, ეს არის რეკომენდაცია McDonald's-ის, McDonald's-ზე ორი სიტყვას გეტყვით, ეს არის ორგანიზაცია, რომელიც ჩვენ დაგვიგროვდა ძალიან პოზიტიური გამოცდილება McDonald's-ის სამსახურება, რომ ჩვენ შევიძინეთ ლურჯი ავტობუსები და თუმცა ერთი ცალი ავტობუსი უფრო ძვირი ღირდა რამდენიმე 1000 ევროთი ვიდრე მეორე ადგილზე გასული ფირმის, მაგრამ ჯამში მაინც გაიმარჯვა, რატომ? იმიტომ რომ McDonald's-მა დადო გამარჯვების ისეთი ფორმულა მრავალკომპონენტიანი, რომელიც ითვალისწინებს ამ ავტობუსების 10 წლის განმავლობაში მომსახურებას, საექსპლუატაციო ხარჯებს, ეკონომიკას და შემდეგ. შემდეგი ნაბიჯი იყო აი ეს
თვიანი ჯამში ესე იგი აზიის ქალაქების განვითარების ინსტიტუტის დაფინანსებით მაკდონალდსმა უგამოცდილესმა ორგანიზაციამ შეიძლება ასე ვთქვათ გატრეინინგება არ უნდა მაგრამ მოდი ასე ვთქვათ გაწვრთნა ჩვენი ახალგაზრდები რომლებიც მუშაობენ და მრავლად მოდიან ახლა მერიის სამსახურებში და მათ შორის თბილისის ტრანსპორტის საქალაქო სამსახურში და გადასაის გამოცდილება რომელიც ნაკადების დათვლის ელექტრონული დათვლის ახალ მეთოდებს სწავლობს სხვათა შორის მაკდონალდს რეკომენდაციების სახით შემოგთავაზა კოსტავას ქუჩის შარტავას ქუჩის ყოფილი ბულაჩა ანა კალანდაძის ქუჩის რუსთაველის დიდი დიღმის და ასე შემდეგ აქ ბას ლაინებს ანუ ავტობუსების გამოყოფილი ხაზების ველობილიკების და ასე შემდეგ მათ შორის ერთ-ერთი რეკომენდაცია იყო აი ეს ერთ ხელში მოქცევა აი არც თუ ისე შორეულ წარსულში აი ამ გადაცემაში გვისაუბრია ჩვენ როგორც არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელს გვისაუბრია გიორგი რომ აი ხშირად ხომ აი ხისტოტი რომელიც ეფარებოდა შუქნიშანს ეკუთვნოდა სხვა სამსახურს შუქნიშანი სხვა სამსახურს ასფალტი სხვა სამსახურს კამერა რომელიც გვაჯარიმებს სხვა სამსახურს და ასე შეხვდებით ხო ანუ საგზაო მოძრაობის და მოძრაობის ორგანიზაციის თვალსაზრისით რომელიც განაპირობებს იმას რომ საცობები არ წარმოიშვას ან წარმოშობის შემთხვევაში სწრაფად განიმუხტოს ან შუქნიშნები გადაეწყოს სხვა რეჟიმზე ან ინფრასტრუქტურული ხარვეზი თუა სწრაფად ან გამოვლინდეს ეგრეთ წოდებული შავი წერტილი სადაც ავარიები ხდება ან საცობები ხდება აი ეს უნდა იყოს ერთ სამსახურში რომელიც ახალი სამსახური ახალი შტატებით კი არ იქნება არამედ არსებული სამსახური რომელსაც გაუჩნდება ახალი მამოდერირებელი მოდერატორის ფუნქცია სხვადასხვა მერიის სამსახურებს შორის მაგალითად ახდილი ჭა ხო ახლა ახდილი ჭა ტრანსპორტის საქალაქო ჭა არ ეკუთვნის მოდი ასე ვთქვა ხო ესე პირდაპირ მაგრამ ის შუაგზაზე ახდილი ჭა წარმოადგენს სწორედად საშიშროებას საგზაო მოძრაობისთვის. აი შეიძლება საერთოდ კერძო სტრუქტურის საკუთრებაც იყოს. შეიძლება, რა თქმა უნდა და უმეტეს შემთხვევაში ხო თუ სანიაღოე არ არის. ხო, ის არის როგორც წესი განსახელმწიფოებრივი სხვადასხვა სტრუქტურების ეს ესეთი უტრირება არ მინდა, მაგრამ ასეთი მაგალითების უხვად არის. სწორედ ასეთ შემთხვევაში უნდა ჩაერიოს, რა თქმა უნდა. მაინც ფუნქციების დუბლირებასთან ხო არ გვაქვს საქმე. იქნებ ეს საკითხები, რაზეც თქვენ საუბრობთ, უბრალოდ იმის შედეგია, რომ არასათანადო კომუნიკაცია ხდება სხვადასხვა უწყებებს შორის და ზუსტად მიარმეხებას საკითხი დგას დღის წესრიგში პრობლემად და არა ის, რომ ახალი უწყება უნდა შექმნას. ესე იგი, რა არის იცით, არასოდეს რეფორმირება და რაღაც ახალ რელსებზე გადაწყობა, ხო? არ ხდება ერთ დღეში, ხო? ეს არის პროცესი, რომელიც დაიწყო და მე გულწრფელად შემიძლია გითხრათ, ვინ და მე ძალიან კარგად ვიცი ჩემს კოლეგებთან ერთად, აი თითოეული თქვენი პრობლემა, თქვენ უბრალოდ სოციალურ ქსელშიც კი რომ მოგვაწოდოთ, ხომ? თქვენი არ დარჩებით უპასუხო. ან ყისიერად ხდება ამ პრობლემის გადაწყვეტა, ან თქვენ მიიღებთ ვადას, რა ვადაში მოხდება ამ პრობლემის იმ კონკრეტული, თქვათ, ხარვეზის გამოსწორება. ეს პროცესი დაწყებულია და მაგრამ კარგი იქნება თუ ერთ ხელში იქნება თავიდან ბოლომდე და კიდევ ვიმეორებ. ამ ახალ სამსახურს ექნება არა ახალი შტატების შექმნის და ასეთი ფუნქცია, არა, არსებულის გარდაქმნა ისე რომ ამ ერთგვარი მოდერატორის ფუნქციები შეისრულდა ეს პროცესი. ანუ პანაცეა არ არის ახალი სამსახურის შექმნა. იგივე ბატონი ვულვაძე რასაც საუბარია ფუნქციებზე, საუბარია ინსტიტუციის მენეჯმენტის ბავზე. მენეჯმენტი. მეორეს მხრივ, თუნდაც ამ ფორმირების ნაწილში თუ არის დაახლოებით ამ სარეკომენდაციო დოკუმენტში ხარჯები დათვლილი ფორმირებისათვის თუ იქნება რაიმე ხარჯები საჭირო და საიდან ხდება მისი მობილიზება? აქვს ეს ფუნქცია მაკდონალდს? არა, მაკდონალდს უკაცრავად ამ ხარჯებზე საუბარი არ არის, იმიტომ რომ ნამდვილად არ არის ახალ შტატებზე და ახალ რაღაც ისეთი მონსტრის, რა ქვია, მუნიციპალური მონსტრის შექმნა. გუშინ ხაზგასმული იყო, რომ ახალი სამსახურის შექმნა კიდევ ერთხელ იმიტომ არის საჭირო, რომ აქ უნდა იყვნენ დასაქმებული უფრო მაღალანაზღაურებადი კადრები, როგორც რა ხელფასით შეიძლება მერიაში არ ქონდეთ. აქედან გამომდინარე, დამატებითი ხარჯები ნამდვილად იქნება საჭირო. ესე იგი, თუმცა ამაზე გუშინ არ ყოფილა საუბარი. ნამდვილად არ ყოფილა, გარდა იმისა, რომ მე დაგეთანხმოთ ან არ დაგეთანხმოთ, მე სხვას ვერაფერს ვერ გეტყვით, იმიტომ რომ ამაზე გუშინ ნამდვილად საუბარი არ ყოფილა, ესეთი დეტალებია, რომელიც ალბათ ხვალინდელი დღე გვაჩვენა. ჩვენ საუბრობთ პრინციპზე, რომ მიმართულება არ შეგვეშალოს, ჩვენ სწორი მიმართულებით მივდივართ თუ არ მივდივართ. აი მაგალითისათვის, ხო? აი მე როგორც ავჭალის მაჟორიტარი შემიძლია გითხრათ. გლდანულაზე მიმდინარეობს ხიდის რემონტის რეაბილიტაცია.
რეაბილიტაცია კი ქვია გიორგი, მაგრამ თავიდან ბოლომდე ახალი ხიდი გაკეთა პრაქტიკულად. 8.4 მილიონი ლარი ჯდება თებერვლის თვეში, მომავალი წლის თებერვლის თვეში. რა თქმა უნდა, ეხლა ჩვენ ოროთახიან ბინაშიც კი რემონტს რო ვიწყებთ, ახლა არ არის არაკომფორტულია, ხო, რემონტის პერიოდში ცხოვრება. მესმის, მაგრამ ქართველებს გვაქვს ერთი კაი გამოთქმა, საშვილიშვილო საქმე. ესეთი საქმეები სწორედაც საშვილიშვილო, კი არ გადავაფორვარდეთ, კი არ გადავდეთ და კი არ გაუტოვეთ რომელიც სექტემბრის დასაწყისში ძალიან აქტუალური იყო, მაგრამ მაშინ აქ უნდა აღვნიშნოთ დაგეგმარებასთან დაკავშირებით, როდის შეიძლება თუნდაც აი ეს დისკომფორტების შექმნა ისე რომ ნაკლებად პრობლემური იყოს მოსახლეობისთვის, ამის გათვალისწინება ხომ შესაძლებელია? სწორედაც მე მგონი, სწორედ ის დრო შეირჩა ზაფხულის პერიოდი. ეხლა რა არის? არსებობს ობიექტური და სუბიექტური მიზეზები. ობიექტურს ვერ გავექცევით, სუბიექტური თუ სადმე სუსტი ადგილია, ის უნდა შეიცვალოს, ეს ელემენტარული მენეჯმენტის საკითხია. კარგი, მე უბრალოდ ახლა გისმენდით და მე ვერ ხვდები ერთ რაღაც პანაცეა არის თუ არა მოთ მაკდონალდსის რეკომენდაციები. მე მგონი მათ უბრალოდ დასაბამი დაუდეს რაღაც პროცესს, რომელზეც საბოლოო გადაწყვეტილება მერიამ და საკრებულომ უნდა მიიღოს, საზოგადოებამ უნდა მიიღოს. ამ ადამიანებს აქვთ პროფილური გამოცდილება, როგორც ბატონი შალვა ამბობს, პორტფოლიო საკმაოდ ავტორიტეტული აქვს მოთ მაკდონალდს. დანარჩენი დასხდებიან საკრებულოს წევრები და მერია და მერია მიყვება ეტაპობრივად და გუშინ საკრებულო მოიწონა ის გეგმა. მაშინ კი მარტო სამსახურზე ვამახვილებ ჩვენ ყველა. არა, ბევრი საკითხი იყო. ბევრი საკითხი იყო, მათ შორის რკინიგზა. ტაქსები, რკინიგზასთან დაკავშირებით ავტობუსები, საზოგადოებრივი ტრანსპორტის ქსელის ამასთან დაკავშირებით მერია ეტაპობრივად მიყვება პრინციპში და ჩვენც მერის სამსახურების წარმომადგენლები მუდმივად კომუნიკაციას ვახერხებთ მათთან და მუდმივად საუბრობთ და ბევრ ძალიან საინტერესო ინფორმაციას გვიზიარებთ, მაგრამ რკინიგზასთან დაკავშირებით ამოცავალი არის ის, ამას იმის გამო არ ვამბობ, რომ შალვა ოგვაიძე აქ იმყოფება, ეს არის პრობლემა, მე არ მეხება, ეს ვიცით ყველამ რომ არის პრობლემა ზოგადად და ეს თემა უნდა მოიხსნას და რაც მეტი სწორი ინსტიტუცია შეიქმნება ამ კუთხით და ადამიანები ოღონდ მოტივირებულში გულისხმობ ანაზღაურებაც უნდა იყოს ჯეროვანი და მნიშვნელოვანი. კარგია თუ ეს რეკომენდაციას დებს, იმიტომ რომ საჯარო სტრუქტურა შეიძლება კაცშვილი აღარ დარჩეს მალე და უბრალოდ კერძო სექტორი წამოიყვანს, იქაც თუ არ წამოვიდა ხელფასები, მაგრამ კიდევ ერთხელ გეუბნებით, თუ ეს არ შეიქმნა, ესეთი რომელიც ამას მოხსნის, არა მხოლოდ ტრანსპორტის მიმართულებით, ეხება არქიტექტურას, ურბანისტიკას, ყველგან სადაც ჩივილები არის. კარგი, რკინიგზაზე ქონდა კითხვა. კი, უნდა აღვნიშნო, რომ ეს შეკითხვა მეც და უსვი ბატონმა მომკომულიძეს არის თუ არა ეს რეკომენდაციები სავალდებულოდ შესასრულებელი და მანაც აღნიშნა, რომ ეს სამუშაო პროცესია და შესაბამისად ისიც უნდა აღვნიშნო, რომ დაკეთება პრეზენტაცია. ეს ამ რეკომენდაციებს კონკრეტიკა აკლდა, თქვათ არ იყო რაღაცა ხარჯები დათვლილი და ასე შემდეგ. როგორც ყველა რეკომენდაციას იმპლემენტატორები იმისთვის არიან რეალურად განმახორციელებელი, რომ საუკეთესო აიღონ, მოარგონ რეალობას, რაც გვაქვს და იმის და მიხედვით მივიღოთ. უბრალოდ ახალი თემა იყო ეს რკინიგზის საკითხი, იმიტომ რომ ჩვენ გაგვიგია და გვესმის მუდმივად ბასლაინების შესახებ, ახალი ავტობუსების შესახებ, იგივე ტაქსების შესახებ რეგულაციები და ასე შემდეგ. თუმცა ეს რკინიგზის საკითხი იყო ახალი. მაინტერესებს ბატონ შალვა, თქვენ როგორ წარმოგიდგენიათ არსებული ინფრასტრუქტურის გამოყენება, ან მისი რეაბილიტაცია ისე, რომ უფრო მეტად დატვირთული იყოს და ჩვენს ყოველდღიურობაში შემოვიდეს რკინიგზა? და არა მხოლოდ რკინიგზა, ზოგადად საზოგადოებრივი ტრანსპორტი, მე მხედველობაში მაქვს ის, რომ მოდი გულზე ხელი დავიდე და თქვა, ჩვენი დედაქალაქი ბოლო პერიოდში იყო გადაქცეული ქალაქი ავტომობილებისათვის. ჩვენ დავიწყეთ პროცესი, რომ ქალაქი დაუბრუნდეს ადამიანებს. მათ შორის საჯარო სივრცეები, სადაც მათ ტროტუარები, სადაც ისინი გადაადგილდებიან, ველობილიკი იქნება, რამდენი ასეთი ადგილია. ანუ აი თითოეული ჩვენთაგანი დილით რომ გავიღვიძებთ, ხო? ჩვენ უნდა დავფიქრდეთ, გვიღირს ჩვენი ავტომობილი, თქვათ, აი აქ ზოვრეთის ქუჩამდე მოსვლა, თუ იქნებ ჯობია, რომ თქვათ, მოვიდეთ მიკროავტობუსით მოკლე მანძილზე, ან მეტროთი მულტიმოდალურ გადაყვანები ქვია, როდესაც ტრანსპორტს იცვლი და თან როგორც ერთხელ იღებ ბილეთს და გარკვეული ვადის პერიოდში ამ მუნიციპალურ ტრანსპორტზე ის ერთხელ გადახდილი თანხა, ასე თქვათ, ძალაში. პრინციპში ეს დღესაც მოქმედებს გარკვეულწილად. და ჩვენ რო აღმოვაჩენთ, რომ თუნდაც აი მოკლე მანძილით მიკროავტობუსით მივედით მეტრომდე და მეტრო და შემდგომ ჩვენ სამსახურის ადგილამდე უფრო ნაკლები დრო დაგჭირდა, ვიდრე ჩვენი ავტომობილით მოსვლა და შემდგომ პარკირების ადგილის ძებნა, მათ შორის ქალაქის ცენტრში, ხო? ჩვენ მე თვითონ გადავდივარ, მეც ხშირად უკვე ამ ბოლო დროს
ესეთი ავტომობილისტი ადამიანი მინიმუმ კვირაში ერთი დღე ან ორი დღე გზავრობ საზოგადოებრივი ტრანსპორტით როგორც მგზავრი და როგორც ადამიანი რომელიც ცდილობს რომ დაინახოს იქ რა პრობლემებია გულწრფელად გეუბნებით რომ მაინტერესებს მევალება კიდევაც და რახან მეტრო ვახსენე აქვე გეტყვით რომ მეტროს ემატება 14 შემადგენლობის ვაგონი არ არის შემადგენლობაში რამდენიმე ვაგონი ეს რას მოგცემს იმას რომ ადამიანების თავმოყრა ბაქნებზე ხშირ შემთხვევაში როდესაც ლოდინის დრო არის 4 წუთი და ცოტა მეტიც კი დავა იმ დროზე იმ ნორმატიულ დროზე როდესაც ძალიან აღარ მოხდება ადამიანების თავმოყრა. ნუ 2 წუთ ნახევარზე. ეს პროცესიც დაწყებულია თქვენ იცით. მე მგონი თქვენ ბრძანდებოდით, როდესაც ახალი ვაგონების რესტავრირებული ვაგონების პრეზენტაცია იყო ავჭალაში, ასადენის ქუჩაზე. თუ არა, ამ ყოველფრის გარდა, ამ ყოველ მიმართულებით მუშაობს მერია. საკრებულოს მხრიდან ინფორმაციები ქონია, მაგრამ რკინიგზის დამატებასთან დაკავშირებით რეკომენდაცია რამდენად რეალისტურია გაზიარებისათვის. ნახოთ, მე ახლა ველოდები ტრანსპორტის სამსახურს, ეს არის კიდევ მეორე რეკომენდაცია და ეს არის შემადგენელი ნაწილი მულტიმოდალური გადაყვანების, როდესაც ერთმანეთს ავსებენ, აი ესე იგი ხშირ შემთხვევაში ჩვენი მიკროავტობუსის, ყვითელი ავტობუსის და მეტროს მარშრუტები ერთმანეთს ემთხვევა და ერთმანეთს აზის ბჭყალებში, ასე ვთქვათ. პირიქით მათ ერთმანეთი უნდა და მათ შორის რკინიგზისაც, სადაც ამის შესაძლებლობა ერთმანეთი უნდა შეასვან და არა თქვათ ერთმანეთის პარალელში იმოძრავონ. ეს არის სამუშაო პროცესი, რომელსაც ნუ ალბათ რაღაცა გარკვეული ეტაპის შემდეგ კარგი იქნება ბატონ შალვასთან ერთად ვიცემერი ბატონი მამუკამულაძე და რაღაცა უფრო სრულფასოვანი მსჯელობა წავა, მას შემდეგ რაც ყველანი კარგად გადავიაზრებთ ამ ამბავს. ტაქსებზე მოვასწარეთ ლაპარაკი, სანამ ეთერში შემოვიდოდით, საინტერესო სტატისტიკა 17,985, ну 18,000-მდე, როგორც წესი დღეში 150, 200 ლიცენზირებული ტაქსისტი ემატება ჩვენს დედაქალაქს. გენდერული თვალსაზრისით კალბატონების საყურადღებოდ შემიძლია გითხრათ, რომ 55 ლიცენზირებული კალბატონი. 55-ია? მე 85 მქონდა. არა, 55 კალბატონი ყავს. ლიცენზირებული და ეს მისასალმებელია. ეს სტატისტიკა მოსალოდნელი იყო, ბატონ შალვა, დაახლოებით ნორმალურად მიდის ეს სტატისტიკა. ყოველ ჩვენ ხშირად ვამბობდით, რომ 20-დან 30,000-მდე ყოველთვის ამ ციფრს ვასწავლეთ. პრინციპში ამ ციფრზე გავდივართ. ეს არის რეალისტური და რეალური ციფრი. შემდეგი ეტაპი ალბათ გიორგი მოსალოდნელიც იქნება ტაქსების გარკვეული რაოდენობის კოოპერირების ერთიანი სატელეფონო ეგრეთ წოდებული კოლ-ცენტრის შექმნის, გამოძახების ცენტრის შექმნის. ეს იცით რა არის? ხომ არსებობს ბრენდი ლონდონის ტაქსი, ნიუ-იორკის ტაქსი. მე მაგალითად ძალიან მიზიდავს, რომ არსებობს და უახლოეს მომავალში ეს პროცესი დაწყებულია თბილისის ტაქსი. თბილისის ტაქსი როგორც ერთ-ერთი შტრიხი სავიზიტო ბარათისა ჩვენი დედაქალაქის, როგორც ყველაზე პასუხისგებლიანი ადამიანის და ფილმებს იღებდნენ არც თუ ისე შორეულ წასულში ტაქსისტებზე და მათ გმირობებზე, ხო? და ეს არის მეტად მძიმე და ესეთი მნიშვნელოვანი საქმე და დაკავებული ადამიანები. შემდეგი ეტაპი ახსენეთ, თუმცა კიდევ ერთი ეტაპი, რომელზეც სხვათა შორის გასულ კვირაში საუბარი იყო, ეს შეეხებოდა დღეს ფაქტობრივად ლიცენზირება არის უბრალოდ რეგისტრირება და დამატებით გარკვეული მოთხოვნები. პირველი რაბიჯი, სწორედაც ეს არის რასთან გვაქვს. მომავალ წლისათვის გარკვეული ესე იგი, ერთ-ერთმა თქვა რა არის ეს ფარატინა ფურცელი. აი ერთხელ ჩაუჯექით, როდესაც ჩაჯდებით ტაქსში, რომელსაც ეს ფურცელია, თქვენ ახავთ როგორი სიამაყის გრძნობით გაჩვენებს იმ ფურცელს, რომ ის ადამიანი გახდა ამ პროცესის მონაწილე და მან დააფიქსირა თავის სურვილი, რომ ის ამ სფეროში იმუშავებს და მიიღებს. ბევრი კითხვებიც ქონდა, ბევრი პრობლემაც, მაგრამ ეს სხვა რაღაც მინდა გკითხოთ, მომავალ წლისათვის კიდევ დამატებითი პირობები არსებობს იმისათვის, რომ ეს ლიცენზირებულად მუშაობის შესაძლებლობა ქონდეთ, მაგრამ სხვა თემა მაქვს. იყო საუბარი მათ შორის არასამთავრობო სექტორმა წამოჭრა საკითხი, თვითონ ტაქსის მძღოლების შემოწმებასთან დაკავშირებით, ნასამართლეობის საბუთზე იყო საუბარი, ჯანმრთელობის ცნობა და ასე შემდეგ. ამაზე როგორი შეფასება არსებობს საკრებულოში და რამდენად რეალისტური არის, რომ ეს თემები თუნდაც უახლოეს მომავალში უფრო ინსტიტუციონალურად განხილვადი გახოს. საპრეზიდენტო კანდიდატმა კიდევ უფრო შორს გაუტია ამასთან დაკავშირებით ნასამართლეობაზე და რაღაცა ამ. და რა თქვა? არა, ისა უნდა აეგრძალოთო, ვისაც ნასამართლეობა აქვს და ამ და ანუ მთელი თემა რესოციალიზაციის, სადაც ეს იკარგება უკვე თავიდან ბოლომდე და ადამიანი მოუწია უკან ჩაყოლა ამის. ეგ ბევრი იქნება, მაგრამ მე ვთქვი, თქვენი პოზიცია მაინტერესებს. არა, რა არის იცით, ტაქსის მძღოლი, კერძო ტაქსის მძღოლი
ავტომობილი უნდა იყოს გამართული და თვითონ მართვის მოწმობა რო აქვს, უნდა ასე ვთქვათ, ეს ნიშნავს, რომ მას ჭყალებში ფსიქო, ანუ ის გავლილი აქვს. ახლა თუ ჩვენ არ მოგწონს ეს ფსიქოჩაბარების, ასე ვთქვათ, პროცედურა, ჩვენ ამ თემას უნდა მივხედოთ. ახლა ყოველ დღე 20,000 ტაქსისტის შემოწმება, ახლა ცოტა არასერიოზულია, ხო, მეთანხმებით. გასაგებია, ამ თემაზე ინსტიტუციური თქვათ განხილვები არა, რაზანე. ტაქსის მძღოლი ისეთივე მოძრაობის მონაწილეა, როგორც თითოეული ჩვენთაგანი. თუ ვარღვევთ, უნდა დაგვაჯარიმოს შესაბამისად. მადლობა შალვა ოგბაიძეს, თბილისის საკრებულოს წევრს, მადლობა სამომე მეცხვარიშვილს შემოერთებისთვის. მცირედი რეკლამა და შემდგომ უკვე ეროვნული ბანკის რეგულაციების თემაზე ვაგრძელებთ საუბარს. დაგველოდეთ რეკლამა TV პირველზე საინტერესოა. დაგიბრუნდებით მალე. ფიზიკური პირების დაკრედიტების წესის ცვლილება წლიურ ეკონომიკურ ზრდას 3 პუნქტით შეამცირებს და ქვეყნის სოციალურ მდგომარეობას დაამძიმებს. ამის შესახებ ბანკების ასოციაციის მიერ ეროვნული ბანკის პრეზიდენტის სახელზე გაგზავნილ წერილშია ნათქვამი, რომელსაც თან გაანგარიშება მოჰყვება. ეროვნული ბანკი დაგეგმილ ცვლილებებს პირიქით მოსახლეობაზე ზრუნვით და ჭარბვალიანობის რისკების პრევენციით ხსნის. ბევრჯერ მოვისმინეთ ისიც, რომ 1 ნოემბრიდან ასამოქმედებელ რეგულაციებთან დაკავშირებით ინტერპრეტირება ხდება და სინამდვილეში ყველაფერი სხვაგვარადაა. რა იცვლება ჩვენთვის საფინანსო ორგანიზაციების პროდუქტების მომხმარებლებისათვის დღეს ამ კუთხით შევხედავთ თემას სტუმრებთან ერთად გიორგი კეპულაძე, ილიაუნის ბიზნესის სკოლის ფინანსური განათლების ცენტრის დირექტორი და ანი ალიბეგაშვილი, საზოგადოება და ბანკების საბანკო პროდუქტების ექსპერტი არიან საქმიანი სტუდიაში. ხმაურიანი გამოდგა ძალიან ეს თემა და ბევრნაირი სიახლე დაიწერა გარდა იმისა, რასთან დაკავშირებითაც უკვე პროფესიონალები მსჯელობენ. დღეს მოდი მომხმარებლებისათვის განვარტოთ რა იცვლება იმ დოკუმენტით, რომელიც ოფიციალურად ნანახი გვაქვს, თორე იმის იქით ბევრჯერ მოვისმენთ და გუშინ წინაც იყო განმარტება, რომ პროცესი მიდის, იცვლება და თქვენ არასწორი ინფორმაცია გაქვთ. არსებული დოკუმენტით და არსებული ინფორმაციით რაც თქვენ გაქვთ მომხმარებლისათვის, რა ცვლილება იქნება 1 ნოემბრიდან? არსებული ინფორმაციით პირველ რიგში ყველაზე მთავარი რაც იცვლება არის სესხის მომსახურების კოეფიციენტები, რომელიც 1 ნოემბრიდან შევა ძალაში, რაც გულისხმობს იმას, რომ ზღვრული თანხა, რომლის მიმართვაც შეუძლიათ მომხმარებლებს სესხის დასაფარად, სწორედ ეს კოეფიციენტი შემცირდება და მცირდება მნიშვნელოვნად. რაც გულისხმობს იმას, რომ შემდგომში 1 ნოემბრიდან მომხმარებლებისთვის სესხებზე ხელმისაწვდომობა ხდება შეზღუდული და მათ ზღვრული თანხა, რომელიც აქამდე შეეძლოთ რომ აიღოთ და ეს თანხა, რომელსაც მიჩვეულები არიან მომხმარებლები, ვთქვათ, შემოსავლეს 15 მაგიოდენობა თუ იყო ან 12 მაგიოდენობა თუ იყო, შემცირდება და დაახლოებით 7 მაგი ან 8 მაგიოდენობით განისაზღვრება. ასევე მცირდება სამომხმარებლო სესხის ვადა, რომელიც აქამდე იყო 5 წლიანი და ახლა იქნება 4 წლის ვადით განსაზღვრული. რაც ანუ მნიშვნელოვნად ამცირებს თვითონ სესხის მოცულობას. ძალიან ცუდი არის ის, რომ ზოგადად სტატისტიკა არ გვაქვს ჩვენ სწორი და როდესაც დავიწყეთ საუბარი იმაზე, რომ ჭარბვალიანობა არის მოსახლეობაში და სამომხმარებლო დანიშნულებით გადის ძალიან ბევრი ვალდებულება, არ არის გათვალისწინებული და სწორად არ არის დათვლილი ის, თუ რამდენი რა მოცულობის სესხები გადის სამომხმარებლო დანიშნულებით და რეალურად ხმარდება ბიზნეს სესხებს, დიახ, იმიტომ რომ რეალურად ან პრაგმატულად მოაზროვნე ადამიანი, რომელიც ელემენტარულ ფინანსებში ერკვევა, შეხედავს პირობებს, შეადარებს, თუ ის არის დასაქმებული კერძო სტრუქტურაში და აქვს ფიქსირებული შემოსავალი, ის მარტივად დაითვლიდა ამ პერიოდის განმავლობაში, რომ ბევრად უფრო დაბალი ხარჯი ექნებოდა მას სამომხმარებლო სესხის აღების შემთხვევაში, ვიდრე თქვათ ბიზნეს სესხის აღების დროს საბრუნავი საშუალებები, სადაც 22-დან 35%-მდე მერყეობდა საშუალოდ და დამოკიდებული იყო თქვათ ბიზნეს გამოცდილებაზე, ან იყო დამოკიდებული თქვათ იმ სტაჟზე, რომელიც გააჩნდა კონკრეტულად ბიზნესმენს. კოეფიციენტებთან დაკავშირებით ჯერჯერობით ზუსტ პასუხს უბრალოდ ვერ ვიტყვი ეთერში, რა შეიძლება დადგეს, იმიტომ რომ მიუხედავად იმ ოფიციალური დოკუმენტისა, სადაც ჩვენ ვნახულობთ, რომ მაგალითად 4500 ლარის მქონე ადამიანს შეუძლია მხოლოდ 20% გადაიხადოს სესხში და მიმართოს თქვათ 3000-ზე მეტი ლარი რეალურად იმისათვის, რომ თვის განმავლობაში საკუთარ ხარჯს მოახმაროს. აი ეს კოეფიციენტები ოფიციალურად რაც ვიცით, რამდენად არის თქვენი გადმოსახედიდან მომხმარებლებისათვის მისაღები ან
ასე ვთქვათ, საკმარისი. იმიტომ რომ რეალურად როცა საშუალო ხელფასი გვაქვს 1000 ლარამდე საქართველოში 2017 წლის მონაცემებით, იმის დადგენა რომ 3000 ლარზე მეტი თვიური ხარჯი უნდა გქონდეს და როცა შეგიძლია ვთქვათ 2500 ლარი ვთქვათ, იმიტომ რომ შენთვის პრიორიტეტული ამ შემთხვევაში მაგალითად ბინის ყიდვა და ამისთვის გადახდა, აი ეს არსებული პროცენტები რამდენად არის რეალობასთან დღეს კავშირში? მე მგონია პირადად რომ ეწინააღმდეგება ერთმანეთს საარსებო მინიმუმი ერთის მხრივ და მეორეს მხრივ მაღალშემოსავლიანი მქონე პირების კოეფიციენტის სესხის დატვირთვის, ხომ? იმიტომ რომ ერთის მხრივ ჩვენ ვამბობთ რომ დაახლოებით 200 ლარი არის ის მინიმალური თანხა, რომელიც სჭირდება ადამიანს იმისთვის, რომ ყოველთვიურად საკუთარი ხარჯები დააკმაყოფილოს და თავი გაიტანოს. მეორეს მხრივ კი მომხმარებელს, რომელსაც აქვს შემოსავალი, ვთქვათ, 3500-4000 ლარის ოდენობით, მას უზღუდავთ ანუ ამ კოეფიციენტს და ვეუბნებით, რომ ის იპოთეკური სესხით ვერ ისარგებლებს, ან თუ ისარგებლებს, აიღებს მაქსიმუმ, ვთქვათ, 25000 დოლარის ოდენობით თანხას და ამ თანხად ის რეალურად ბინის შეძენას ვერ შეძლებს. გუშინ გიორგი მოვისმინე ერთი ესეთი ამბავი, ჩემთვის გასაკვირი, რომ ეს არის ახალი ეტაპი ბანკების რეგულირებაში და ჩვენ უნდა შევეგუოთ იმ ამბავს, რომ ბანკები, რომლებიც იყვნენ რაღაც პრივილეგირებული მთლად არ იყო სიტყვა გამოყენებული, მაგრამ შედარებით სასათბურე პირობებში, თითქოს ის სასათბურე პირობები ან მე ან თქვენ აგვეშენებინოს, თუ რაიმე საკორექციო იყო, ჩარეულიყო თავიდანვე და ან გაცილებით ადრე ბაზარი, მაგრამ როგორც არის და ეს ყველაფერი რეალურად ხდება იმის გამო, რომ ეს პერიოდი დამთავრდა. რა პერიოდი დგება ბანკების ცხოვრებაში, ეს კიდე ცალკე თემაა, იმიტომ რომ ყველას ძირითადად ისა ნარატივი აინტერესებს, რაზეც ანისაუბრობდა, ანუ ეს როგორ აისახება ყველაზე და მე მაინტერესებს თქვენი შეფასება რეალური ზეგავლენისა ამისა ეკონომიკურ პროცესებზე. კიდევ ერთხელ მოგესალმებით, მივესალმები მაყურებლებს. თვითონ ეროვნული ბანკიც არ მალავს, რომ მოკლევადიან პერიოდში ამას ექნება უარყოფითი გავლენა ეკონომიკურ ზრდაზე და ეს ნელ-ნელა გამოჩნდება და ჩვენ ამის შედეგს დავინახავთ. ჩვენ ვფიქრობთ, რომ ამას შესაძლოა საშუალოვადიან პერსპექტივაშიც უარყოფითი ზეგავლენა ჰქონდეს ეკონომიკურ ზრდაზე, რადგან მოგწონს ეს თუ არ მოგწონს, ეს წყალებში სისხლის მცველები არიან თუ არა ეს ბანკები საქართველოში ერთადერთი წყარო სამწუხაროდ, რომ ვიღაცისგან ფული მიიღო, არის ფინანსური ინსტიტუტები და მათ შორის კომერციული ბანკები. მიკროსაფინანსო ორგანიზაციებს რას უზამს ეს რეგულაციები, გამოჩნდება ზუსტად 1 იანვრიდან და მინიმუმ მე-4 დარჩება ალბათ მათგან. მაგათ საერთოდ საუბარი არ არის. რაც შეეხება კომერციულ ბანკებს, ეს მოგწონს თუ არა, ისინი არიან ეკონომიკის მამოძრავებელი ძალა, რომლებიც გასცემენ თანხას და მათ შორის საშუალო შემოსავლის მქონე ადამიანები, როდესაც ხშირად ვსაუბრობთ რომ საშუალო ფენა უნდა გავაძლიეროთ, საყოფაცხოვრებო პირობებს იუმჯობესებენ ძირითადად სესხის საშუალებით. ეს კარგია თუ ცუდი, ეს ცალკე თემაა, მაგრამ ის რომ დანაზოგები მთლიანში და პროდუქტთან მიმართებაში ვერ მივიდა თუნდაც საშუალო ევროპულ დონემდე, ესეც ხო პრობლემაა. როდესაც არ არსებობს ქვეყანაში სხვა წყარო ფულის მოპოვების, ანუ სესხების თუნდაც, სამწუხაროდ ამ შემთხვევაშიც უკვე ბანკების აღმოჩნდებიან მდგომარეობაში, როდესაც მათი სამხმარებლო დაკრედიტება მნიშვნელოვან ჩარჩოებში მოექცევა, რაზეც დიდი ხანია საუბრობს ზოგი ექსპერტი, შემდეგ ზოგი ეს ექსპერტი მთავრობაშიც მოვიდა და ალბათ თავისი იდეები უფრო ახლოს მიიტანა ხელმძღვანელების ყურამდე და გულამდე. შესაბამისად, მივიღეთ ის ცვლილებები, რაც მივიღეთ, ეროვნული ბანკი როგორც ვთქვათ, თვითონ აღიარებს, რომ რა თქმა უნდა, შეცდებას ესხებზე ხელმისაწვდომობა, რა თქმა უნდა, მან უკეთ იცის თუ მოსახლეობამ როგორ უნდა გაანკარგოს საკუთარი ფინანსები, რაც ძალიან სამწუხაროა ამ შემთხვევაში, რადგან ჩვენ სამწუხაროდ კითხვის ნიშნის ქვეშას დგება, ვთქვათ, ეროვნული ბანკის ასე თუ ისე დამოუკიდებლობა, რადგან ძალიან დაემთხვა ნარატივი, ვთქვათ, მთავრობის და ეროვნული ბანკის. ეს ძალიან სამწუხაროა, მე ნამდვილად არ ვარ ამის მოხრე, მე არ ვარ, ვთქვათ, არც ერთის მტერი, არც მეორის, მაგრამ სასურველია, რომ ეროვნული ბანკი იყოს დამოუკიდებელი და დამოუკიდებლად იღებდეს ამ გადაწყვეტილებას. როგორ აისახება ეს მომხმარებლებს? მივალთ ბანკში, ან მივალთ რაღაც მაღაზიაში, სადაც ჩვენ განვადებით ჩვეულებრივად რაღაც სარეცხ მანქანას ვყიდულობთ და უბრალოდ ვერ ვიყიდით. მორჩა. მეტი დამატებით ახსნა მას არ ჭირდება, უბრალოდ გვეტყვია, რომ თქვენ ვერ
თუ ადასტურებთ თქვენ რაღაც სესხი უკვე გაქვთ და ამიტომ შეიძლება ჭარბვალიანი აღმოჩნდეთ ამ სესხსაც დაგიმტკიცებთ, რადგან განოდება ჩვეულებრივი სესხია და ადამიანები რომელსაც დღეს ნაკლები ინფორმაცია აქვს სამწუხაროდ ამასთან დაკავშირებით, ამ ინფორმაციას მიიღებენ პირდაპირ ბანკების ფილიალებში, მაღაზიებში და გაუჩნდებათ რა თქმა უნდა პროტესტის გრძნობა. ვის მიმართ უნდა მიმართონ ეს პროტესტი, ეს უკვე ცალკე საკითხია, მაგრამ პროტესტი რომ იქნება ფაქტია და გვაჩვენებს ამას ისიც თქვათ ნელ-ნელა გამოხმაურება, ვისაც უკვე მოუხდა ბანკთან შეხება და მას სამწუხაროდ უარი უთხრეს. ჩვენ ძალიან კარგად ვიცით, რომ ხა კომერციული ბანკის მთავარი ინტერესია სესხის გაცემა, ეს არის მისი აქტივი. როდესაც ის ამას ვერ ახერხებს, არის ძალიან ისეთ ძიმე არ მაგრამ ცუდ მდგომარეობაში ვარ. ამ ყველაფრის საზოგადოებისთვის გაცნობა ხდება ისე რომ გასაგები არის საზოგადოების განწყობაც, როცა ისინი ამბობენ რომ აი როცა პრობლემა აქვს სესხის გადახდეს, რომ აი დამნაშავე ეძებენ დამნაშავეს და დამნაშავეში პოულობენ ბანკს რომ როგორ არ იგებს რომ მე პრობლემა აქვს, მაგრამ ბანკები მოახერხებენ თუ არა რეალურად დაბალანსებას გარკვეული მათთვის მოგების, ანუ ისინი ზარალზე არ წავლენ, მაგრამ მეორეს მხრივ რჩება თუ არა მოქალაქეებს არჩევანი, რომლებიც პროდუქტების მომხმარებლები არიან, რომ სხვა გზა იპოვონ საკუთარი ცხოვრების გაუმჯობესებისათვის. ჭარბვალიანობაში შემჩნეული მოქალაქეები. ცალკე თემაა ჭარბვალიანობა, ამაზე ახლა ალბათ ერთი გადაცემა უნდა დაუთმოთ, რომ შევადაროთ ფინანსური ინსტიტუტები როგორ იძახიან, რომ არ არის ეს თქვენთან იმდენი არ მინდა ახლა ამაში შესვლა, მაგრამ ჭარბვალიანობაში ეჭვმიტანილი გადამხდელები. ისინი ხო ისედაც გადიოდნენ ფილტრს ერთი წლის წინაც, წლინახევრის წინაც, ნებისმიერ ბრენდულ მაღაზიაში, ნებისმიერ დაწესებულებაში, სადაც ყიდვა გაყიდვა ფიქსირდებოდა და სადაც ფიქსირდებოდა მოთხოვნა განვადებაზე. ანუ მე ვერ წარმომიდგენია, რომ ის მას მიიღო თუნდაც არეცხი მანქანა. ხო. ვერ მიიღებ. რადგან ეს ყველაფერი ასე იყო. მაშინ რას ვეძებთ? რა ტიპის ღია კარებს ვამტვრევთ? მე ამ კითხვაზე ვერ მივიღებ პასუხი. ეროვნული ბანკის ერთ-ერთი მთავარი არგუმენტი, რაც პრინციპში მართალიც არის თავის მხრივ ის, რომ ჭარბვალიანები და ვალის თვირთი ყველაზე მეტად აქვს ადამიანებს, ვისაც აქვს მცირე სესხი. 1000 ლარამდე, 2500 ლარამდე სესხები არის ყველაზე პრობლემატური ქვეყანაში. ადამიანებმა აიღეს 300 ლარიანი ონლაინ სესხი და აღმოჩნდნენ უცებ რომ ვეღარც ამ 300 ლარს ვეღარ იხდიან. ზოგადად რამდენიმე აიღო შეიძლება, მაგრამ ანუ პრობლემა ძირითადად წარმოშვა ონლაინ სესხების კომპანიების ბაზარზე შტურმით შემოსვლამ, როდესაც კრედიტიფოს მონაცემებსაც დავაკვირდებით, ჩანაწერების რაოდენობა რამდენიმე მილიონით გაიზარდა ერთ წელიწადში. ხო, პროცენტულად რომ არ ვთქვათ, რამდენიმე მილიონით აბსოლუტურ რიცხვებში. რაც ნიშნავს იმას, რომ რა თქმა უნდა ბანკი ფიზიკურად რაოდენობრივად ამდენ სესხს ვერ გაცემდა. პორტფელი გაცილებით დიდია ბანკების რა თქმა უნდა, მაგრამ პრობლემა წარმოშვა ონლაინ სესხების კომპანიებმა, რომელთა რეგულირებაც საკმაოდ წარმატებით დაიწყო, თქვათ იგივე ჭერის შემცირებით 100%-ამდე, შემდეგ თქვათ 50%-ამდე დაწევით, რაც კომერციულ ბანკებს პრობლემას არ უქმნიდა. ონლაინ სესხების კომპანიებს დღეს თუ შევალთ ერთ-ერთი თქვათ ვებგვერდზე, ნახავთ რომ იქ აღარ არის სწრაფი სესხი, უпростоრად იქ აღარ არის მოკლევადიანი სესხი, არის მხოლოდ 6 თვემდე, 6 თვიდან ზემოთ, 500 ლარზე ნაკლებ თანხას ვეღარ ვისესხებ და მათაც თავის ბიზნეს მოდელი შეცვალეს, რამდენად წარმატებული იქნება მათი ბიზნეს მოდელი, ეს ცალკე თემაა და მე მიკროსაფინანსო ორგანიზაციების არ იყოს, არც ონლაინ დამკრედიტებლებს არ უწინასწარმეტყველებს სამწუხაროდ. კარგ მომავალს, თუმცა ეს ძირითადად მათი ბიზნეს მოდელის ბრალია, ალბათ და ახალი რეგულაციებისას, თუმცა კომერციულ ბანკებს რა თქმა უნდა ეს შეეხება იმ ნაწილში, რაც ეხება თქვა სამომხმარებლო დაკრედიტებას. როდესაც რატომ იყო ხო ონლაინ სესხებზე მოთხოვნა, იმიტომ რომ მოთხოვნა არსებობს საზოგადოებაში და ხალხში იმაზე, რომ სწრაფად მარტივი ფული აიღონ. მეორე საკითხია ის, რომ კომერციული ბანკები რა თქმა უნდა ეცდებენ ეს რაღაცნაირად დააბალანსოთ. წლის განმავლობაში ვაკვირდებით, რომ მოგება შემცირებულია კომერციული ბანკების. და ისინი ეცდებიან თქვა იურიდიულ პირებზე, თქვა კორპორატიული სესხების გაცემით დააბალანსონ საკუთარი თქვა არ წააგონ და ზარალში არ აღმოჩნდნენ. და შეიძლება ძალიან ისე ვიღაცას ყურზე და გულზე კარგად ხვდება, რომ კომერციულ ბანკებს მოგება შეუცვლელად უი რა კარგია. ჩვენ უნდა კიდევ ერთხელ გავიმეორებ რას ვთქვი. ჩვენ ეს მოგწონს თუ არ მოგწონს კომერციული ბანკების აქტივების და მოგების შემცირება ავტომატურად ნიშნავს, რომ ეკონომიკაში ნაკლები აქტივობა, ესე იგი ნაკლები ფული ჩაიდო ეკონომიკაში და ის რაც ანიმ თქვა იგივე სამხარებელ სესხებთან დაკავშირებით, აი მაგალითი ავიღოთ, ვიღაცას აქვს თქვა სამსახური, მაგრამ ასევე ამუშავებს რაღაც ჰოსტელს და უნდა რომ თქვა შეიძინოს რაღაც ტელევიზორი და აი მოსაწყობა თქვა ავეჯი. არა თუ გააფართოვოს თავისი ბიზნესი, არამედ რაღაც საბრუნავი საშუალებები თუ რასაც ეძახიან. ხო ეს შეიძლება. ხო. არაფერი მივიდო და აიღებდა განვადებას ან სამხარებელ სესხს ჩვეულებრივად თავის ხელფასის დადასტურება. აქ არის საუბარი იმაზე რომ ვერ ადასტურებს საკუთარ შემოსავალს. ახლა მას ეტყვია რომ წაბრძანდით თქვენ აიღეთ ბიზნეს სესხი, რომელსაც ჭირდება მთელი ბიზნესის შავი და თეთრი ბუღალტერია და 1000 ცნობა, ვადა გაცილებით.
მიზნობით ბიზნეს ხო არავინ არ მისცემს სესხს. ანუ ამის შედეგებს ჩვენ ნელ-ნელა ვიგრძნობთ, ეკონომიკაში ნაკლები ფული იქნება, თავისთავად შემცირდება ეკონომიკური აქტივობა და შეიძლება ამ საბოლოო ჯამში რა თქმა უნდა შეამციროს იმპორტი, რადგან სამხაროს სესხების ნაწილი მიდიოდა კი იმპორტის დასაკრედიტებად, მაგრამ იმპორტი არის ის დეგეგ და გადასახადები რაც შედის ბიუჯეტში, ეს თავისთავად დააკლდება საბოლოო ჯამში ბიუჯეტსაც და აი მომავალ წლიდან მართლაც გამოჩნდება თქვა უფრო ნათლად ის შედეგები, რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ. არ მიყვარს რაღაც დრამატული სურათების დახატვა, მაგრამ თითქმის ყველა, ანუ ეროვნულ ბანკს არ გულისხმობ, ყველა თითქმის ერთ აზრზე ვართ, რომ ეს ცვლილებები არ მოგებიან სიტუაციაში, ის ღია დისკუსიაში ან მოკლე კომენტარით შემოფრგენ არ შემოდის და შესაბამისად, ხო, ყველა იმ კომენტარზე რაც კეთდება და საჯაროდ ამბავი არსებობს, ამბობენ, რომ ეს არ არის საბოლოო, ჩვენ ამაზე ვმუშაობთ, აი ნახოთ მუშაობის შედეგი როგორ იქნება. განახლებულ საბანკო ასოციაციას ექსკლუზიურ ეთერში საქმიანი დილაში გუშინწე ვკითხეთ რაშია გამოსავალი. მათი პასუხი სწრაფი, ცალსახა იყო, რომ სწრაფი არის, რომ ეს გადავუვადოთ, ეს აღნიშნული ნორმატივის მიღება. დიახ, თან ეს რეალურად არ ეხება მარტო ნოემბრის თემას, გიორგი მახსენა, 1 იანვრიდან ასამოქმედებელი რეგულაციები, რომელიც ასევე კორელაციაშია ბევრ თემასთან. თქვენ თუ გაქვთ მსგავსი ან რაიმე ტიპის რეკომენდაცია ან მოსაზრება, რაში შეიძლება იყოს გამოსავალი და კიდევ ერთი, გიორგი, ეს კითხვა თქვენთანაც არის. რამდენად მართებულია ეროვნული ბანკიდან მიმავალი ვიცე-პრეზიდენტის მოსაზრება, რომ ფინანსურ სექტორს ამ ცვლილებებისთვის ჰქონდათ საკმარისზე მეტი დრო ადაპტირებისთვის და მათ უბრალოდ დააგვიანეს რეაგირება და შესაძლო ადაპტირება იმისა, რაც მათი გადაწყვეტილებით ცალსახად შევა ძალაში ორკვირა ნახევარში. პირველ რიგში მთავარი ყველაზე მნიშვნელოვანი არის ის, რომ ეს რეგულაციები არ შეეხება მხოლოდ თქვათ დაბალი შემოსავლის მქონე მოსახლეობას, ეს ეხება ყველას, ეს ეხება ჩვენს და ეს ეხება თქვათ იმ ადამიანებსაც, ვისაც მაღალი და სტაბილური შემოსავალი აქვთ. შესაბამისად, ყველა ადამიანის დამწყები თქვათ ახალგაზრდები, ბიზნესმენები იქნებიან თუ მცდელობა, ვისაც აქვთ იმ პიროვნებებზე მაქვს საუბარი, მოაკლდებათ იმის საშუალება, რომ რაღაცა დამატებითი დოვლათი შექმნან და გაიუმჯობესონ საკუთარი ფინანსური მდგომარეობა. შესაბამისად, ამ ეტაპზე, რადგან უკვე დაწყებულია პროცესები, უმჯობესი იქნება, რომ შეჩერდეს დროებით მაინც და გადახედვა მოხდეს, უფრო დათმობაზე წამოვიდეს ეროვნული ბანკი და რაღაცა საერთო კონსენსუსამდე მივიდნენ, იმიტომ რომ ერთის მხრივ მათი არგუმენტი, რომ ჭარბვალიანობას ებრძვიან და იცავენ მოსახლეობის მოწყვეტფენას არის მნიშვნელოვანი, თუმცა მეორეს მხრივ ზარალდება იმიტომ რომ ფინანსური განათლების დონე აქვს მოსახლეობას დაბალი, ის მოსახლეობის ნაწილიც, რომელმაც თქვათ ძალიან დიდი შრომა გაწია იმისთვის, რომ ქონოდათ რაღაცა სტაბილური შემოსავალი და მხოლოდ იმაზე ფიქრობდნენ, რა შეიძლება გაეკეთებინათ იმისთვის, რომ საკუთარი მდგომარეობა გაიუმჯობესებინათ. მნიშვნელოვანი არის, რომ ამ თემებზე საუბარი უფრო ისეთ რეჟიმში გადავიდეს და აქტიურ სამუშაო რეჟიმში და რაღაცა დათმობებზე წამოვიდეს ეროვნული ბანკი. რაც შეეხება მზადებას და თქვათ მზადყოფნას ფინანსური სექტორის. ფინანსურ სექტორში ხო ვის გულისხმობთ ახლა ეს ძირითადად არის მიკროსაფინანსო ბანკები ხო და მიკროსაფინანსო ორგანიზაციები, რომლებიც ახალ რეგულაციებს ნაკლებად გადაიტანენ, ეს უკვე თქვით პრინციპში სამწუხაროდ. ბანკებს რაც შეეხება, მე ვერ ვატყობ, რომ ისინი მზად იყვნენ ამ ცვლილებებისთვის. შეიძლება მათ მისცეს გარკვეული დრო, არ ვიცი, რა კომუნიკაცია იყო მათ შორის ბოლომდე საიდუმლოდ რჩება და პრინციპში მესმის, რომ შეიძლება იყოს საიდუმლო, თუმცა ბანკების ასოციაციის პოზიცია იმასთან დაკავშირებით, რომ ეს შექმნის პრობლემებს, აჩენს იმას, რომ მას ინფორმაცია მისდის კომერციული ბანკებიდან, ხო, ბანკების ასოციაცია არის მათი ინტერესის და თქვა აზრის გამომხატველი, თავში თქვა მოიგონებდნენ ეს ადამიანები. ანუ ბანკებში გარკვეული პრობლემა არსებობს, ამ პრობლემაზე დარწმუნებული ვარ, ესაუბრებოდნენ თავის კოლეგებს რეგულატორში, თუმცა როგორც ჩანს, საკმაოდ ხისტია პოზიცია რეგულატორის და ის მიიჩნევს, რომ სწორნაბიჯს და რაღაცა განსაკუთრებულ ცვლილებებს მე არ ველოდები, მათ შორის იმ დებულებაში, რომელიც რაღაც აგვისტომდე მიდიოდა, განხილვა, თითქოს რაღაცა შეთავაზებები შეგვეძლო გაგვეკეთებინა ჩვენ და თქვათ ნებისმიერ დაინტერესებულ პირს, ნახოთ რა შეიცვლება ჯერ იმ დებულებაში. ფაქტია, რომ ბანკების ასოციაციას და ეროვნულ ბანკს გასაგებად მეტი ინფორმაცია აქვს ალბათ ამ დებულებასთან დაკავშირებით და როგორც ჩანს, ფინანსური სექტორი
თავად მომზადებული სამხარებლო და ხო, იმიტომ რომ მათი მოგება შემცირდა, მათ ჯერ გაუჭირდებათ ბიზნეს მოდელის მოსახლეობა როგორ შეიძლება მოემზადოს, როცა მას უზღუდავენ და უზღუდავენ კრიტიკულად მაქსიმალურ ზღვრებში სესხის აღებას. დეველოპერები აყვირდნენ. ანუ რეალურად ეს ხელი ჯაჭვია. აი მოსახლეობა როგორ შეიძლება მოემზადოს, ვისაც უშუალოდ ეხება. ანუ შეიძლება ეს რთულია წარმოსახვას. დაზოგვა უნდა დაიწყოთ თანხის ერთადერთი რჩევა. თვეში, სამ თვეში, ხუთ თვეში. დაზოგვა ვინც თვით დასაქმებულია, მაშინ უნდა დარეგისტრირდეს რაღაცა მცირე ბიზნესად, მეწარმე და ასე შემდეგ, რომ დაადასტუროს საკუთარი შემოსავლები. მოსახლეობას მოუწევს უარის თქმა საკუთარი საყოფაცხოვრებო პირობების გაუმჯობესებაზე, თქვათ, დამატებით უძრავი ქონების შეძენაზე, სხვადასხვა შემთხვევებში, რა თქმა უნდა. მე მესმის, რომ ძალიან ბევრი გაჭირვებულია, რომელთათვისაც შეიძლება საყოფაცხოვრებო პირობების გაუმჯობესებას კი რაღაცა მიუღწეველო ცნებად ჩანს სამწუხაროდ, მაგრამ აწი ეს კიდევ უფრო მეტად გართულდება, რადგან ეს დამატებით ღირებულებას ეკონომიკაში ასეთი რეგულაციები ჩემი აზრით ვერ შექმნის. დღეს არის ამ დამატებით კიდევ ერთი კითხვა უჩნდებათ მომხმარებლებს, რომლებიც ან ჩვენ საკონსულტაციო ცენტრში რეკავენ, ანუ მნიშვნელოვანი ცვლილება რაც იყო 100%-დან 50%-მდე შემცირება ეფექტური საპროცენტო განაკვეთის, თქვათ, ონლაინ სესხების შემთხვევაში, ამას განვიხილავ, იმიტომ რომ ბოლო ორი კვირა არის ყველაზე აქტუალური თემა არის განსახილველი სწორედ ეს. იციან რომ უკვე ეფექტური საპროცენტო განაკვეთი არის შემცირებული, განახევრებული. უნდათ ამ სესხებით სარგებლობა აქვთ 100%-იანი ონლაინ ეფექტური პროცენტი 100% აქვთ და უკვე მიდიან მიმართავენ რომ გადაფარონ რეფინანსირება გააკეთონ ამ ვალდებულებების და ონლაინ სესხების კომპანიები მათ უბრალოდ აღარ აწევენ სესხებს, ანუ შეცვლილი აქვთ მათ დაკრედიტების პოლიტიკა და რეკავენ და გვეკითხებიან თუ შემცირდა მაშინ არსებულ სესხებზეც რატომ არ შემცირდა და თუ შემცირდა მივდივარ რატომ ვერ ვფარავ და ძალიან რთული არის ეს აუხსნა მოსახლეობას, ანუ ბევრად უფრო მეტი კომუნიკაცია უნდა გქონდეს და უფრო მეტად უნდა მივაწოდოთ მათ ინფორმაცია, რომ იცოდნენ ეს ჯერ არაფერია იმასთან შედარებით, რაც 1 ნოემბრიდან რეგულაციები იქნება და მე დარწმუნებული ვარ, რომ ბანკის თანამშრომლებსაც გაუჭირდებათ გარკვეული პერიოდის განმავლობაში სწორი პასუხები გასცენ და შეძლონ, თქვათ, კალკულაცია იმისა, თუ კონკრეტულად ერთ მომხმარებელს რა ტიპის პროდუქტი მოარგონ. თუნდაც იმის გამო, რომ მაისში ჯერ კიდევ მიღებული რეგულაციები ბოლომდე არ არის ადაპტირებული ბაზარზე, ამის ძალსაღა კიდევ ერთი დასტურია, რაც გითხარით. მადლობა გიორგი ჭებულაძეს, ილიაუნის ბიზნესის სკოლის ფინანსური განათლების ცენტრის დირექტორს. უღრმესი მადლობა ანიალი ბეგაშვილს, საზოგადოება და ბანკების საბანკო პროდუქტების ექსპერტს. მცირედი რეკლამა და სულ მალე გიბრუნდებით თათია ჩაფიჩაძის ჩართვით. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
ბიზნეს დაჯილდოება, თბილისის ბიზნეს დაჯილდოება უკვე შუაგულ მუშაობაშია. სლოგანი გააზიარე წარმატება უკვე მეორე წელია, მესამე წელია, რაც ქართულ ბიზნესმენებს მოუწოდებს, რომ გაუზიარონ საკუთარი წარმატების ისტორია დამწყებ მეწარმეებს და ხელი შეუწყონ ქვეყანაში ბიზნეს სოციუმის განვითარებას. პროექტი წელს პარტნიორებით, ნომინაციებით და პრიზებით ბრუნდება. სიახლეებზე და პროექტის გეგმებზე დეტალები კი მარიამ ადამიანის სიუჟეტში უნდა ვნახოთ და მათთვის, ვინც ამ ბიზნეს დაჯილდოებით არის დაინტერესებული, ცოტა მოგვიანებით უკვე სტუმართან ერთად ვისაუბრებთ. თბილისის ბიზნეს დაჯილდოება 2018 ოფიციალურად დაიწყო. კონკურსი, რომელიც დამწყებთ უკვე შემდგარ მეწარმეებს წარმატების გაზიარებაში და ბიზნეს სოციუმის განვითარებაში ეხმარება, უკვე მესამე წელი აიღებს სტარტს და ახალი ნომინაციებითა და პრიზებით ბრუნდება. წელს უკვე ცნობილ 4 კატეგორიასთან ერთად კიდევ 2 ახალ ნომინაციაშია შესაძლებელი მონაწილეობის მიღება. ესენია წლის ქალი მეწარმე და ბიზნესი დადებითი გავლენისთვის. შესაბამისად 2018 წლის ნომინაციებია წლის ბიზნესი, წლის ქართული პროდუქტი, წლის ქალი მეწარმე, წლის სტარტაპი, ბიზნესი დადებითი გავლენისთვის და წლის ტურისტული ბიზნესი. ნომინაცია, რომელშიც მონაწილეობს წისქვილი ჯგუფის კონკრეტულად ერთ-ერთი სივრცე გახლავთ, ეს არის ახალ 2018 წელს დაგვემატა ღვინის ეზო, გახლავთ წლის ტურისტული ბიზნესი. თუნდაც გამომდინარე მხოლოდ იქიდან, რომ 2018 წელს წისქვილი ჯგუფმა დაახლოებით 70,000 ტურისტს უმასპინძლა. ფაქტიურად ტურისტული სივრცე გახდა თვითონ თავის თავში ის ბიზნესი, სადაც ჩვენ ვართ და შესაბამისად გაჩნდა, რა თქმა უნდა, უკვე სურვილი იმის, რომ უფრო ბევრმა ადამიანმა გაიგოს ამის შესახებ. ვინაიდან ყოველ წელს რაღაც ახალს ვაკეთებთ ხოლმე, შემდეგ გვინდა ხოლმე რომ საკუთარი ძალები მოვსინჯოთ ბიზნეს დაჯილდოებაში. ასევე ყოველ წელს ახალ ბიზნესებს აღმოვაჩენ ხოლმე, რომელიც ასე ვთქვათ ბიზნეს დაჯილდოების პარაგლებში გავიცნობ ხოლმე და ძალიან საინტერესო ადამიანები არიან ესენი. და მესამე მიზეზი არის ის, რომ ბიზნეს დაჯილდოება ერთგვარი ბიზნეს კომიუნიტი გახდა ჩემთვის. ყავს ბევრი ნაცნობი, ბევრი მეგობარი, ყოველ წელს ესე ვიკრიბებით ხოლმე. წლევანდელი დაჯილდოების სიახლეა ნომინაცია წლის ქალი მეწარმე, რომელსაც ევროპის რეკონსტრუქციისა და განვითარების ბანკი წარმოადგენს. ამ ნომინაციაში მონაწილეობა ისეთ კომპანიებს შეუძლიათ, რომელთა წილის მფლობელი ქალია. EBRD-ის წარმომადგენელმა მედიასთან შეხვედრის დროს ამ ნომინაციის მნიშვნელობაზე ისაუბრა და აღნიშნა, რომ ორგანიზაცია მხარს უჭერს ქალების ჩართულობას ბიზნეს საქმიანობაში და ცდილობს წაახალისოს მათი ინიციატივები. ჩვენ დარეგისტრირებულები ვართ წლის ქალი მეწარმის ნომინაციაზე, რადგან ჩვენი დამფუძნებელი და დირექტორი გახლავთ ქალბატონი თინა თინხუციშვილი. არა მხოლოდ საქართველოში, არამედ მსოფლიოშიც ძალიან იშვიათია ქალბატონები, რომლებმაც წარმატებას მიაღწიეს ბიზნეს სექტორში. თუმცა ჩვენ მიგვაჩნია, რომ ქალბატონებსაც შეუძლიათ მამაკაცების მსგავსად ქვეყნის განვითარებაში და ეკონომიკის წინსვლაში წვლილის შეტანა. ამიტომ ძალიან მოხარულები ვართ, რომ მსგავს სახის პროექტებით და დაჯილდოებებით ხდება ბიზნეს სექტორში ქალთა ჩართულობის ახალისება. წელს სიახლეა ისიც, რომ ბიზნეს დაჯილდოება 2018-ში მონაწილეობის მსურველებს 6-დან მხოლოდ ერთ ნომინაციაში შეეძლებათ დარეგისტრირება. მათ ვინც განცხადების გაგზავნას გადაწყვეტს, უნდა ჰქონდეთ განსაზღვრული თუ რომელი ნომინაციის კრიტერიუმს აკმაყოფილებს მათი კომპანია. რაც შეეხება გამარჯვებულებს, ისინი TBS-ისგან 3 ძირითად ჯილდოს მიიღებენ. ვინაიდან ბიზნეს დაჯილდოების კონცეფტი არ ითვალისწინებს ფულად ჯილდოს, კომპანიამ გადაწყვიტა, რომ გამარჯვებულებს სხვაგვარი მხარდაჭერა გამოუცხადოს. წელს გავიაზრეთ, რომ თითოეულ ბიზნესს საკუთარი განვითარებისთვის კონკრეტული საჭიროებები უდგას. სწორედ ამიტომ მათი ბიზნეს საჭიროებებიდან გამომდინარე შევარჩიეთ 3 კატეგორიის ჯილდო, რომელსაც გამარჯვებული კომპანიები საკუთარი სურვილის შემთხვევაში აირჩევენ. ეს ჯილდოები არის ბრენდის სტრატეგია და საიმიჯო კამპანია. მეორე კატეგორიის ჯილდო ეს არის დიჯიტალ სტრატეგია და ვებგვერდის შექმნა, რომელიც დღევანდელ სამყაროში არის ძალიან მნიშვნელოვანი და აუცილებელი, ხოლო მესამე კატეგორიის ჯილდო ეს გახლავთ ბიზნეს გადაწყვეტა, ანუ პროგრამული უზრუნველყოფა, რომელიც ბიზნესს აუცილებლად ჭირდება იმისთვის, რომ საკუთარი ყოველდღიური საქმიანობები უფრო მარტივი გახადოს. წარმატების გასაზიარებლად და კონკურსში მონაწილეობის მისაღებად სულ უფრო ცოტა დრო რჩება. რეგისტრაცია 20 ოქტომბერს სრულდება, რის შემდეგაც დამოუკიდებელი ჟიური ფინალისტებს გამოავლენს, ხოლო გამარჯვებულების ვინაობა დეკემბერში გაერკვა. ყველას ყავს თავისი ჟიჟი. ვაჩოვის აღმოსდათ კი არა და ჩვენ დიდი ხანია ვიცით TBS ბანკსა, ну ჩვენი ჟიჟი ამ შემთხვევაში ტევპიროს გულისხმობ, ეხლა ფრანკფურტშია, როგორც მე მგონი დანარჩენი საქართველო. ისინი ვინც დავრჩით ამ სტუდიაში ვართ ფაქტიურად და ამიტომ აქვს პატივი წარმოგიდგინოთ კიდევ ერთხელ თამუნა ჟიჟიშვილი, TBS ბანკის მიკრო მცირე და საშუალო ბიზნესის მართვის დირექტორი. ყოველთვის მიხარია, როცა თამუნა არის ჩვენთან ერთად.
და თან ასეთი ამბები. დილამშვიდობის. თან ამბები არის ძალიან მაგარი. ძალიან მაგარი. უკვე მესამე წელია ესეთი ამბებით მოვდივართ თქვენთან და გიზიარებთ. განსაკუთრებით ველოდები დაჯილდოებას, იმიტომ რომ ბევრი საინტერესო რესპონდენტი ჩნდება ხოლმე მათ შორის ჩვენი ეთერებისთვის და ძალიან საინტერესო პროექტი, მაგრამ სანამ დაჯილდოებამდე მივალთ, ჯერ ეტაპია გასავლელი, რომელიც მათ შორის ამ კომპანიებისთვის და სტარტაპებისათვის არის მნიშვნელოვანი. Როდემდე შეუძლიათ ყველა იმ ნომინაციით თუ ასე შემდეგ სარგებლობა იმ ადამიანებს, დაინტერესებულ კომპანიებს, რომ რეგისტრაცია გაიარონ. დრო არ დაგვრჩა ბევრი, პრინციპში 20 ოქტომბრამდე არ არის ძალიან დიდი დრო დარჩენილი, ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია რომ ეხლა ყველამ გააკეთოს მობილიზაცია და ვისაც უნდა რომ დარეგისტრდეს, იმიტომ რომ 20 ოქტომბრის დღის ბოლოს რეგისტრაცია დაიხურება. ამიტომ ეს შესაძლებლობა წელს განსაკუთრებული სიახლეებით დაბრუნდით და განახლებული პრიზებით და ვფიქრობ რომ ძალიან მაგარი შესაძლებლობაა ბიზნესებისთვის და მათ აუცილებლად ეს უნდა გამოიყენონ. ახალ ნომინაციებში რეგისტრირების ნაწილი რამდენად პოპულარულია? ახალი ნომინაციები შემოვიტანეთ ბევრი ფიქრის შედეგად და ჩვენ დაჯილდოებით ხელს უწყობთ ბიზნეს სექტორის განვითარებას. ანუ ეს არის ჩვენი სტანდარტული ჯილდო, რომელიც რაღაცა ეს უფრო სტატუსი არის კომპანიებისთვის მთელი წლის საკუთარი შრომის დაფასება, რომელიც იქ რომ ინახავს დაჯილდოებაზე, როგორ არიან ხოლმე წარმოდგენილები, ძალიან მნიშვნელოვანი არის. და ამ ახალ ნომინაციებში რამდენად იყვნენ მობილიზებულები, რომ აქაც ეცადათ ბედი, მათ შორის იმ კომპანიებს, რომლებიც ჩაშანაც იყვნენ. კი, წლევანდელი ახალი ნომინაციები არის ძალიან მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ ორი მიმართულებით დავამატეთ. ეს არის წლის ქალი მეწარმე და ძალიან გვჭირდება ბევრი ახალი ქალი მეწარმე ბიზნესში, იმიტომ რომ სტატისტიკა რომ ამოვიღეთ და ვნახეთ, სამწუხაროდ რეალობა არის ისეთი, რომ უმცირესობაში არიან ქალები და გაგიკვირდებათ ისეთ, ანუ პირადად ჩემ მოლოდინსაც კი გადააჭარბა იმან, რაც აღმოვაჩინეთ ფაქტურად, ანუ 30%-ზე დაბლა, 20%-ის ფარგლებში მეღწევს ქალი მეწარმეების რაოდენობა. ბიზნეს სექტორი საქართველოში უნდა გაიზარდოს, სხვანაირად ვერ გაიზრდება ეკონომიკა, აქედან გამომდინარე გვჭირდება ბევრი ქალი, რომელიც ძალიან კარგად მართავს ბიზნესს, ძალიან კარგად იხდიან სესხებს და არიან ძალიან წარმატებულები. ამიტომ მათ უნდა მოვუწოდოთ, რომ გააქტიურდნენ ამ კუთხით და ის ვინც უკვე აქტიურობს, მათ უნდა დავუფასოთ მათი მიღწევები და მივცეთ საშუალება, რომ უფრო მეტ ადამიანს გააგებინონ მათ შესახებ. სწორედ ამიტომ დავამატეთ ქალი მეწარმე. მეორე ნომინაცია ეს არის ბიზნესი დადებითი გავლენისთვის, ესეც ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ბიზნესები გარდა იმისა, რომ პირადი კეთილდღეობისთვის, დამფუძნებლების კეთილდღეობისთვის და მათი თანამშრომლების ოპერირებენ, მათ აქვს შესაძლებლობა, რომ გარემოზე ძალიან პოზიტიური გავლენა მოახდინონ და ჩვენი გარემო და საზოგადოება უკეთესობისკენ შეცვალონ. ანუ ბიზნესები, რომელთაც აქვთ განსაზღვრული კორპორატიული სოციალური პასუხისმგებლობა და ამ მხრივ აქტივობებს ახორციელებენ. და გვინდა რომ ასეთი ბიზნესები განსაკუთრებულად გამოვარჩიოთ და მივცეთ მათ საშუალება ილაპარაკონ იმ აქტივობის შესახებ, რასაც ახორციელებენ, იმიტომ რომ აუცილებლად ეს ბიზნესები ყველა უნდა იცოდეს. რომელიც გადამდებიან და რომელიც მუშაობს მათ შორის მასზე. დაჯილდოების ფორმატი არის გადამდები და ძალიან მაგარი ამბავი. მე მაინც მინდა კითხოთ თქვენ და მთლიანად TVS-ის მენეჯმენტი რამდენად მაყოფილი ხართ აქტივობით? მიუხედავად იმისა, რომ 20 ოქტომბერს კიდევ ერთხელ შევახსენებ ყველას, რომ ეს არის ბოლოვა და როცა დაიხურება რეგისტრაცია და ამიტომ იჩქარეთ, მაგრამ აქამდე რამდენად ხართ აქტიურობით? ნარჩუნდება თუ არა აქტივობა, იზრდება, მილევადია როგორ არის? საერთოდ ყველა იტოვებს ბოლოსთვის რეგისტრაციას და ამის არა მხოლოდ აქ. ხო, ამის ფონზე საკმაოდ მაღალი აქტივობა გვაქვს, მაგრამ მნიშვნელოვანი არის წელს ის, რომ შარშან თუ რაოდენობაზე ვაკეთებდით აქცენტს, წელს მნიშვნელოვანია ის, რომ ისეთი კომპანიები წარმოვაჩინოთ, რომელთაც მართლაც აქვთ რაღაც სათქმელი საზოგადოებისთვის და გასაზიარებელი. აქედან გამომდინარე წელს გაცილებით მეტი უფრო მსხვილი კომპანია რეგისტრირდება და ამ კუთხით არის საინტერესო წლევანდელი დაჯილდოება. ანუ გაცილებით უფრო მეტი ექნებათ მოსაყოლი ამ წლის მონაწილეებს, ვიდრე წინა წლების და ეს ჩვენთვის ძალიან საამაყოა, რომ ყოველ წელს უფრო და უფრო მეტი ენთუზიაზმი შეემატათ უკვე გამართულ წელში გამართულ კომპანიებსაც და მათ ვინც უკვე წლებია ბაზარზე არიან წარმოდგენილები. ეს мотивация მისცეს სხვათა შორის ჩვენმა ჯილდოებმაც, იმიტომ რომ ჩვენ წინა ორი წელი ვიცახდით, რომ ანუ მატერიალურ პრიზს არ გადავცემთ. თავარი პრიზი არის პოპულარიზაცია. წელს გადავწყვეტეთ, რომ გარკვეულის სახით ეს შემოგვეტანა, რომ მათ უფრო მეტი მხარდაჭერა აღმოგვეჩინა და პრინციპში წლევანდელი დაჯილდოები არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ბიზნესებისთვის. ანუ სამი კატეგორიის ჯილდო გვექნება და თითოეული გამარჯვებული, ანუ 6 გამარჯვებული გვეყოლება 6 ნომინაციაში, მისთვის სასურველ კატეგორიას აარჩევს. ანუ ჩამოვთვლი მაგრამ კატეგორიასაც ხო? პირველი კატეგორია ეს არის დიჯიტალურ ციფრულ არხებში კომუნიკაციის სტრატეგია და ანუ ვებგვერდ
ბილბორდის განახლება ეკნებათ შესაძლებლობა რომ სჭირდებათ ეს გააკეთონ. მეორე პრიზი ეს არის მარკეტინგული კამპანია და განახლებული ვიდეო, საიმიჯო ვიდეო რგოლი, ხოლო მესამე ეს არის მათ შეუძლიათ მათი სასურველი აპლიკაციებიდან აირჩიონ რომელიმე და ჩვენ დავუფინანსებთ ამ აპლიკაციას. იგულისხმება ორგანიზაციულ მართვაში, რაც სჭირდებათ, ეს შეიძლება იყოს ბუღალტრული სოფტი, რაღაცა კადრების მართვის აპლიკაცია და ასე შემდეგ. ამ სამი ტიპის კატეგორიიდან ერთ-ერთი უნდა არჩიონ და მათთვის სასურველ გადაწყვეტილებას მოვარგებთ შემდეგ უკვე ჩვენ პარტნიორ კომპანიებთან ერთად. გაწმუნებული ვარ ეს გაუათმაგებს მათ. თუმცა ეს ჩანს კიდეც უკვე ტრაფიკი. ყველა შემთხვევაში თამნაჟილაშვილს დიდი მადლობა. ჩვენ თქვენოთაც აწილოც ოქტომბრამდე ბევრ შევახსენებთ მეწარმეებს, ანტრეპრენერებს რომ იჩქაროთ, იმიტომ რომ მე არ იყოს ის. მაგრამ ყოველთვის მაინც ყოველს უნდა დაემსგავსებით, როგორც მართვის მოწმობაზე და პერეგისტრაციაზე ბოლო მომენტში მიდიხართ. ეს ყველაფერი დისტანციურად ხდება და იჩქარეთ, ამიტომ კარგი ამბავი გელით თბილისის დაჯილდოებაზე წელსაც ძალიან მაგარი ამბავი. კარგი გადავიდეთ. დღევანდელად ერთ დავასრულებთ გარკვეულწილად უბრუნდებით თემატიკას, რომელიც ლაიტმოტივად გასდევს დღევანდელ საქმიან დილას. გარემოს ეროვნული სააგენტო ატმოსფერულ ჰაერში ტყუის შემცველობის კვლევების საბავშვო ბაღების და სკოლების მიმდებარე ტერიტორიაზე აგრძელებს და სააგენტო სპეციალისტები ამჯერად ვარკეთილში მდებარე 160 საბავშვო ბაღის ტერიტორიაზე ბაღების მართვის სააგენტოს მედიის წარმომადგენლებთან ერთად სტუმრობენ იმისათვის, რომ ჰაერში ტყუის შემცველობა დადგინდეს და ამისთვის სინჯებსაც აიღებენ. ადგილზე რა თქმა უნდა თათია ჩაფიჩაძეც მევიდა და ის ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება სტუმართან ერთად. თათია, მოგესალმები და მივესალმები შენ სტუმარს. დილამშვიდობის ანა მივესალმები ჩვენს მაყურებელს. დიახ, ჩვენ ამ წუთებში ვიმყოფებით 160 ბაღის ეზოში, სადაც სულ ცოტა ხანში გარემოს დაცვისა და სოფლმეურნეობის სამინისტროს წარმომადგენლები ბაღების სააგენტოს წარმომადგენლებთან ერთად ჰაერში ტყუის შემცველობასთან დაკავშირებით სინჯებს აიღებენ. რაც შეეხება პასუხებს, ლაბორატორიული შემოწმების შემდგომ პასუხები საზოგადოებისთვის ცნობილი მომდევნო კვირის დასაწყისში გახდება. უნდა ითქვას, რომ ეს არ არის ერთადერთი ლოკაცია, სადაც სინჯების აღება იგეგმება. დღესვე დაგეგმილია კიდევ დამატებით 3 ბაღისა და სკოლის ეზოში სინჯების აღება. ჯამურად კი სააგენტოს უკვე ამ დროისთვის აქვს 20-ზე მეტ ლოკაციაზე არსებული მდგომარეობის შესახებ ინფორმაცია. უფრო ვრცლად თემაზე საუბარს მეგრელიშვილთან ერთად განვაგრძობთ. გარემოს დაცვისა და სოფლმეურნეობის სამინისტროს ატმოსფერული ჰაერის სამმართველოს ხელმძღვანელი იმყოფება ჩვენთან ერთად. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. პირველ რიგში მინდა რომ მითხრათ რა მდგომარეობა იმ სკოლებისა და ბაღების ეზოებში, სადაც თქვენ სინჯები ჩაატარეთ, რამდენად იკვეთება ტყუის გადაჭარბება ჰაერში? ანუ როგორც ველოდით და როგორც წლების განმავლობაში გვიჩვენებდა ჩვენი მონიტორინგის მონაცემები, ანუ არანაირი პრობლემა არ არის ტყუის დაბინძურების კუთხით, რამდენჯერმე მცირეა ნორმაზე ტყუის შემცველობა ატმოსფერულ ჰაერში. ამას ადასტურებს წლების მანძილზე, როგორც აღნიშნეთ ჩვენი გაზომები, თუმცა მიუხედავად ამისა, საზოგადოების მაღალი ინტერესიდან გამომდინარე, გადავწყვიტეთ, რომ გავაფართოთ ჩვენი მონიტორინგის ქსელი, ესე ვთქვათ, წერტილების უფრო მეტი რაოდენობა და მეტი უბანი მოვიცვათ, ვიღებთ სინჯებს როგორც გზის პირას, როგორც ევროპული მეთოდოლოგიით არის, ასევე ფონურ ადგილებზე, ისეთი როგორც არის ეს მაგალითად გარეუბნებში, ეზოებში, ბაღების და სკოლების ეზოებში, რომ დავაკვირდეთ, რას უნდქავს ჩვენი ახალგაზრდობა, ჩვენი ბავშვები, ესე ვთქვათ. კიდევ ერთხელ ხაზგაუსვა, რომ ძალიან კარგი მონაცემები, ისეთი მონაცემები, როგორც ნებისმიერ ევროპულ ქალაქში, ესე ვთქვათ. არც ერთ შემთხვევაში არ ფიქსირდება გადაჭარბების მოცულობა. არც ერთ შემთხვევაში არ დაფიქსირებულა გადაჭარბება, აი გზის პირასაც კი, ფილარმონიასთან მაგალითად, სადაც ძალიან დატვირთულია მოძრაობა, იქაც კი რამდენჯერმე მცირე იყო ნორმაზე კონცენტრაცია. როგორ ხდება შემოწმება, თქვათ ის ლაბორატორია, რაც არის რამდენად იძლევა ზუსტი სურათის დახატვის საშუალებას? ჩვენი სააგენტო არის აღჭურვილი ულტრათანამედროვე ლაბორატორიით, რომელიც სულ ახალი გახსნილია, ესე ვთქვათ, რომლის თანამშრომლები ასევე არიან მრავალწლიანი გამოცდილების. ტყუის მონიტორინგი ხორციელდებოდა ყოველთვის საქართველოში, ანუ დიდი გამოცდილება აქვს ჩვენ სააგენტოს ამის შესაბამისად, მონაცემების სანდოობა არანაირი კითხვის ნიშნის ქვეშ არ დგას. და ის როგორ ხდება ლოკაციების არჩევა? ამაზეც მინდა რომ ვკითხოთ. ეს არის თქვენ თვითონ არჩევთ კონკრეტულ ადგილებს თუ თქვათ მოქალაქეებსაც შეუძლიათ მოგმართონ და შემდგომ მოხდეს ამ თუ იმ ბაღისა და სკოლის შემოწმება? ამ ეტაპზე ევროპული მეთოდოლოგიით ჩვენ ვარჩევთ ლოკაციებს უმთავრესად, თუმცა რა თქმა უნდა მოსახლეობა შეუძლია მოგმართოს, ჩვენ მზად ვართ რომ მივიდეთ და მათ ესე ვთქვათ არეალში, არაშენობის შიგნით, მაგრამ იმ ეზოებში, მათ ბინების მიდამოებში გავზომოთ ატმოსფერული ჰაერის ხარისხი ტყუის. ეს ხდება ამ შემთხვევაში მხოლოდ თბილისში თუ იგეგმება საქართველოს სხვა რეგიონებში და სხვა ქალაქებში?
ქალაქებშიც გასვლა, თუ გაქვთ ამის რესურსი, რეალურად რომ სრული სურათი დაიხატოს, იმიტომ რომ ამას ძალიან დიდი ხანია საუბარი მიდის ტყუის შემცველობაზე, სხვადასხვა კვლევებიც დაიწყო უკვე და საკმაოდ პრობლემურია დღეს თქვენ ამბობთ რომ არ არის პრობლემა. სრული სურათი რომ დაიხატოს, ამისთვის კიდე რა გაქვთ დაგეგმილი? ანუ უწყვეტი მონიტორინგი 2009 წლიდან 14 წლიდან უკაცრავად მიმდინარეობს რუსთავში, ბათუმში, ქუთაისში. ამ ეტაპზე დავიწყეთ თბილისით, აი ესეთი უფრო გაფართოება ქსელის, საომავლოდ ძალიან გვინდა რომ სხვა ქალაქებშიც მოვახდინოთ იგივე, თუმცა ეს რა თქმა უნდა სერიოზულ ადამიანურ და ფინანსურ სახსრებთან არის დაკავშირებული. თუ დედაქალაქში აღმოჩნდა რამე საეჭვო მონაცემი, აუცილებლად გავაფართოებთ სხვა რეგიონებშიც. ძალიან დიდი მადლობა, წარმატებებს გისურვებთ. მე მაყურებელს ვეთყვი, რომ ჰაერში ტყუის შემცველობასთან დაკავშირებით მონიტორინგი გარემოს დაცვის სააგენტომ დაახლოებით 1 თვის წინ დაიწყო და იმ შემთხვევაში თუ თქვენც გაქვთ სურვილი კონკრეტული ლოკაციის შემოწმები შეგიძლიათ უკვე მიმართოთ სააგენტოს და ამის შესახებ დაწვრილებითი ინფორმაცია სინჯების აღებიდან დაახლოებით 1 კვირის ვადაში გექნებათ. მადლობა თათიას, საინტერესოა ნამდვილად შედეგები და ჩვენ მოვიკითხავთ ასევე იმ შედეგებსაც, რომელიც მათ შორის დღევანდელი სინჯებიდან იქნება გამოვლენილი და სხვა მიმართულებითაც, ამით კი საქმიან დილას ვასწრებთ, ბედნიერ უქმეებს გისურვებთ და წინ გელდება ძალიან საინტერესო ანალიტიკის ეთერები და რა თქმა უნდა ქალების ნარატივი ელენე კვანჭილაშვილთან. ელენე კვანჭილაშვილის პარასკევის დაიწყო, წარმატებები მას, წარმატებები BMG-ს, დარჩით TV პირველზე, ორშაბათს შევხვდებით, დილას ვიწყებთ საქმიანად.